საომშვიდობის ეთერშია გაცემა თავისუფალი სტუდია, მე ვარ ლელა ბაღდავაძე. კიდევ ორი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ხელბორკილების ქვეშ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ლევან ხაბეიშვილი და ყოფილი გენერალური პროკურორი მურთაზ ზოდელავა დააპატიმრა. თუმცა დღევანდელი დღის პერიპეტიებიდან ეს ყველაფერი არ არის უსმა. ხელბორკილი ქართული ოცნების ყოფილ მაღალჩინოსანსაც დაადო. დაკავებულია თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე, რომელსაც სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავებიან. მას ასე დღეს დაკავებების დღეა, შესაბამისად ვიწყებთ საქმეებით, რომელიც უკვე სუსის ახალი ხელმძღვანელის მამუკა დინარაძის სახელს უკავშირდება და პირველ რიგში სწორედ ხაბეიშვილისა და მურთაზ ზოდელავას დაპატიმრება. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის მოადგილე იგორ ნარმანია იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, რომელიც ჩართვით არის ხაზზე. იგორ, გამარჯობა და მადლობა რომ გვერთვებთ. შენობასთან, სადაც ადვოკატი თანამდებობამდე არაძლევენ ლევან ხაბეიშვილს. იგორ, სამწუხაროდ მე არ მესმის თქვენი ხმა, თქვენთვის თუ არის ჩემი ხმა გასაგები, მინდა რომ პირველი კითხვა დაგისვათ. ეხლა გესმით ჩემი ხმა? ეხლა თუ ისმის ჩემი ხმა? იგორ, პირველ კითხვას დაგისვათ, თუ შეიძლება ძალიან ხმაურიანი და დაკავებებით, ასე ვთქვათ, დატვირთული აღმოჩნდა დღევანდელი დღე და ალბათ არ ვიცი ხა არ არის ის ინფორმაცია და ამბავი მარტივი თქვენი პარტიისთვის, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, თუმცა სწორედ ამ ამბავზე უნდა ვისაუბროთ. დაპატიმრებულია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წამყვანი ოპოზიციური პარტიის პოლიცსაბჭოს თავმჯდომარე, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პოლიტიკოსი, რომელიც აანონსებდა, რომ 4 ოქტომბერს ხალხთან ერთად მოახდენდა ქართული ოცნების დასრულებას და ლევან ხაბეიშვილის გარდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაკავებულია კიდევ ერთი პოლიტიკოსი მურთაზ ზოდელავა. ბრალზე მერე გკითხავთ იქამდე თვითონ ფაქტი შევაფასოთ, აი რა სახელს არქმევთ ხაბეიშვილი ზოდელავას დაკავებას და რა აქვს დღეს თქვენს პარტიას სათქმელი ქართული ოცნებისთვის. კი ბატონო, ნუ პირველ რიგში ეს მოულოდნელი არ იყო ჩვენთვის და არის ლევან ხაბეიშვილისთვის, იმიტომ რომ ეს არის პარანოიკული შიში რუსული ოცნების, იმიტომ რომ 4 ოქტომბერს როგორმე იქნებ მუხტი ჩაკვან საზოგადოებაში. ძალიან დიდი შეცდომა მოვიდა დღეს ლევან ხაბეიშვილის და მურთაზ ზოდელავის დაკავებით, იმიტომ რომ თუ რაიმე მუხტი არსებობდა საზოგადოებაში და თუ რაიმე სულისკვეთება არსებობდა 10 ჯერ და 100 ჯერ უფრო მეტი იქნება და უფრო მეტ აგრესიას და ბრას მიიღებენ ქართული ხალხიდან 4 ოქტომბერს ვიდრე აქამდე უნდა ყოფილიყო. და რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ამაზეც გეტყვით ორი წუთი შემოვიფარგლები. ნაციონალური მოძრაობა აპირებს, რომ ძალიან აქტიურად ჩაერთოს, კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთოს 4 ოქტომბრის კამპანიაში, იმისაც რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდეს თბილისის ქუჩებში და ასევე ვაპირებთ ყოველვე პოლიტიკურ საბჭოზე გადაწყვეტილების მიღებას, რომ წავიდეთ რეგიონებში, შევხვდეთ ჩვენს მხარდაჭერებს, არა მარტო ჩვენს მხარდაჭერებს და ვესაუბროთ 4 ოქტომბრის მნიშვნელობაზე კიდევ უფრო დიდი სიმძაფრით. რაც შეეხება დღევანდელ აქტს, რაც გააფორმა მამუკა დინარაძემ და აღასრულა მამუკა დინარაძემ ბიძინა ივანიშვილის სურვილი, ეს იყო პარანოიკული შიშის გამოვლინება და ეს არის კიდევ ერთხელ რუსული ოცნების სისუსტის გამოძახილი სინამდვილეში და ეს არ არის სინამდვილეში ძალის დემონსტრება, რომელსაც უნდა აშენებდნენ სამოქალაქო საზოგადოებას, პოლიტიკურ პარტიებს, აქტივისტებს, სინამდვილეში მიიღებენ კიდევ უფრო მეტ ბრას, გაუვარდება ერთ ადამიანს საბრძოლო დროში ან გააგდებინებენ უფრო მეტი 10 ჯერ მეტი და 100 ჯერ მეტი ადამიანი გამოვათ თბილისის ქუჩებში. დაიჭერენ, რა ვიცი, ერთ ლევან ხაბეიშვილს კიდევ უფრო მეტ გაბრაზებულ ახალგაზრდას და არა მარტო ახალგაზრდას, ყველა ასაკის კატეგორიას მიიღებენ თბილისის ქუჩებში 4 ოქტომბერს. ამაზე ვისაუბრებთ კიდევ უფრო აქტიურად სამოქალაქო საზოგადოებასთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტ ბრას და მართლა დიდობიან სამოქალაქო ჯანმრთელს მიიღებს რუსული ოცნება. როგორც არ უნდა ითაფხურონ ეხლა, რაც არ უნდა ბრალდებების შეცვლა, ხო? რაც იდავებიან ლევან ხაბეიშვილს ისულელეს, რაც მან საჯარო ეთერში განაცხადა, ხო? ხო, აი ბრალს რაც შეეხება, იგორ უკვე სუსმა ოფიციალურად განმარტა, ხო, რას ედავებიან ლევან ხაბეიშვილს, როგორც რამდენიმე საათის წინ გამართულ ბრიფინგზე ითქვა, საქმე ეხება საჯარო მოხელეებისთვის ქრთამის შეთავაზებას. სუსის მტკიცებულებაა ტელევიზიებსა და სოციალურ ქსელებში ხაბეიშვილის მიერ ძალოვანი უწყებების წარმომადგენლებისთვის გაკეთებული შეთავაზება, რომ თუ ხელისუფლების წინააღმდეგ გამართულ აქციებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები უარს იტყოდნენ მათზე დაკისრებული მოვალეობის შესრულებაზე, ასევე თუ არ გამოიყენებდნენ მომიტინგეების წინააღმდეგ სპეციალურ საშუალებებს, ის ძალოვნებს $200,000 ამერიკულ დოლარს გადაუხდიდა.
შეიცავს თუ არა ხაბეიშვილის შეთავაზება დანაშაულის ნიშნებს და უკვე სუსის ბრალზე რა გაქვთ სათქმელი? ბრალი არის თავიდან ბოლომდე აბსოლუტურად უბრალოდ ამაზე საუბარი და ამაზე მინდა ხაზი გამოსვა, აქ რომ რაიმე დანაშაულის ნიშნების შემცველი ყოფილიყო საჯარო ეთერი ხო არა მიმართავდა ამ პოლიციელებს, ხო მას ეს რომ განმარტოდა რომ თქვა ის ამბობდა რომ ვინც არ აწევს ქართულ ხალხზე, ქართულ ახალგაზრდებზე ხელს აუცილებლად მიიღებს პრემიას სახელმწიფოს მხრიდან, მას შემდეგ უკვე როდესაც რეჟიმი ანუ არა ქრთამი, არამედ პრემია. რეჟიმი წავა და მოვა ხელისუფლება, ის იქნება სახელმწიფოს ფულადი ჯილდო. ამაზე იყო ლევან ხაბეიშვილის განცხადება მიმართული და ეს განვაცხადებთ სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობის წევრებმა თუ უყურებთ საერთო ბრიფინგს და ვთქვით რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის საერთო განცხადება და რა ვიცი ახლა რამდენი ადამიანი უნდა დაიჭირონ ამ აბსურდული ბრალის, რასაც მოთაზოდელავას ედავებიან. ასევე ეს არის აბსურდული ბრალი და რაც არ უნდა გააგრძელონ ხა რა თქმა უნდა რეპრესიებს გააგრძელებენ ისინი, იმიტომ რომ სისუსტეს ავლენენ სიამბლეში, ეშინიათ, შიშია ეს არის პარანოიკული შიში, რასაც აკეთებს რუსული ოცნება, კარგად რო ესმოდეთ საზოგადოებას რა და არავინ არ უნდა შეშინდეს ამით. ამით ცდილობენ ზუსტად სამოქალაქო საზოგადოების დაშინებას, აი ხო ხედავთ რომ აი ლევან ხაბეიშვილი რომელიც ლაპარაკობდა აქტიურად მოუწოდებდა ხალხს რომ მასობრივი დემონსტრაცია ყოფილიყო თბილისის ქუჩებში მშვიდობიანი 4 ოქტომბერს ხაბეიშვილის დავაკავეთ. ამიტომ ამით უნდათ რომ ადამიანებში გააღვიოს ფიქრი, თუმცა მე მგონია კი არა დარწმუნებულია რომ ეს პირიქით მოქმედებს სინამდვილეში და 10 ჯერ და 100 ჯერ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ გაბრაზებულ საქართველოს მოქალაქეს მიიღებენ თბილისის ქუჩებში. ეს არის სინამდვილეში საზოგადოებას მინდა უთხრა ეხლა ტელევიზორებთან არის და შეიძლება რაღაცნაირად უსიამოვნო მდგომარეობა ქონდეს ხო დღევანდელი მდგომარეობა და შეიძლება ვიღაცა შიში და ნიჰილიზმის დაეუფლა. ხო ასეთ კატეგორიაც არსებობს ადამიანებში. ეს პირიქით უნდა იყოს ჩვენი გამოფხიზლების საწინდად 4 ოქტომბერს უნდა დავიწყოთ თავარი და გადამწყვეტი ბრძოლა, რომელსაც უნდა გავაყოლოთ ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმი. ამას დასამალი არაფერი არ გვაქვს. ჩვენ და ყველაფერს იგორ, აი გეგმებთან დაკავშირებით ჩაგეკითხებით, რა ხდება უკვე დღეიდან, თქვენ კი თქვით, რომ იქნებით უფრო აქტიური, თუმცა კიდევ ერთი დამაზუსტებელი კითხვა უშუალოდ 4 ოქტომბრის დღის წესრიგთან დაკავშირებით. ახლა ხაბეიშვილი, ასე ვთქვათ, წინა ხაზზე მებრძოლი პოლიტიკოსი იყო ლიდერი, რომელიც ხალხს მოუწოდებდა მას და მის გეგმას გახოლოდნენ. შესაბამისად, აი ახლა რა არის გეგმა B? წინა ხაზზე გამოდის უკვე ვინ? კიდევ ერთხელ გეუბნები, წინა ხაზზე, რა ვიცი, ყველა დარბევაზე, ყველა აქციაზე, ნებისმიერ დემონსტრაციაზე ჩვენი პარტიის წევრები, ჩვენი ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები ვიყავით წინ და ვიქნებით წინ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ დემონსტრაციის დროს, მაგრამ განსაკუთრებით 4 ოქტომბერს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ბრძოლა. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმე ესენი დროშას ხელიდან გააგდებინებენ მეორე, მესამე, მეოთხე, მეათე ამ დროშის ხელს გაამღები და ანტევი აუცილებლად გამოჩნდება და ჩვენ ვიქნებით ეს ადამიანები ზუსტად. ზუსტად ეს განმაცხადე ყველგან რომ ჩვენი ასაწევია, ჩემი თაობის ასაწევია ეს დროშა. ხო ლევან ხაბეიშვილმა თავისი გაიღო ამ ბრძოლისთვის და თავის მაქსიმუმს აკეთებდა და აკეთებს ეს ადამიანი. ხო თავისუფლება დათმო იმისთვის რომ ქვეყანას მიიღო თავისუფლება. ამიტომ არანაირად არ იქნება ხელების ჩამოპრა და კონკრეტულად 4 ოქტომბრის გეგმებზე თქვენ იცით რომ ეს არის რუსთაველის გამზირის ინიციატივა, რომელსაც უერთდება მათ შორის მხარს უჭერს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ კიდევ ერთხელ განვიხილავთ მათ შორის პოლიცსაბჭოზე 4 ოქტომბრის გეგმებს. ბატონ ატაბუჭულაძესთან ერთადაც ვისაუბრეთ ამ საკითხებზე და აუცილებლად ამ 4 ოქტომბრის ამ დღის წესრიგზე აუცილებლად მოგახსენებთ კიდევ უფრო მეტ დეტალს, როგორ ვიქნებით წარმოადგენლები რეგიონებში შევხვდებით ადამიანებს ამაზე უკვე გესაუბრებ და არა მარტო ჩვენ საქმეს. ნებართო გეუბნები ოპოზიციურად განწყობილ და შეიძლება არაოპოზიციურად განწყობილ ადამიანებსაც, რომლებსაც უკვე ხელში ამოვიდა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი და რომელიც აუცილებლად დავამარცხოთ 4 ოქტომბერს. მადლობა იგორ ჩართვისთვის და იმისთვის რომ დაგვითმეთ დრო დაგემშვიდობებით ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის მოადგილის იგორ ნარმანიას შეფასებებს ისმენდით პირდაპირ ეთერში. ახლა კი უკვე სტუდია და ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი ლელო ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ალეკო ელისაშვილი ახლა უკვე ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონო ალეკო და მადლობა რომ შემოგვიერთით.
ბატონო ალიკო, აი დავიწყოთ სწორედ იმ ვითარების შეფასება, რაც დღეს არის სახეზე, ამ დროისთვის კი ყველაზე ცხელი თემაა სწორედ ლევან ხაბეიშვილის და მურთაზ ზოდელავას დაპატიმრება. სხვა შორის დღეს თავდაცვის ყოფილი მინისტრის ჯუანშერ ბურჭულაძის დაკავების შესახებაც გავიგეთ, თუმცა მოდით ამაზე ოდნავ მოგვიანებით კითხავთ, იქამდე დავიწყოთ სწორედ პოლიტიკოსების. ეხლა თავად ლევან ხაბეიშვილმა დაპატიმრებამდე მოასწრო და თქვა, რომ ეს ადასტურებს ერთ რამეს ქართულ ოცნებას ეშინია 4 ოქტომბრის. აი თქვენი აზრის რას აჩვენებს ხაბეიშვილის დაპატიმრება? თქვენ რამდენად ხედავთ, ასე ვთქვათ, შიშს ქართული ოცნების თვალებში? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის, მაყურებელს მივესალმები. პირველ რიგში ძაავაშკაცი ბიჭია ლევანი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ აბსოლუტურად სხვა პოლიტიკურ ძალებს წარმოადგენთ, უშიშარი ბიჭია, გამბედავი ბიჭია და მისთვის პირადადაც მithქოს ხოლმე, საჯაროდაც მithქოს, რომ მე ძალიან ცემას პატივს ესეთ დაუდგრომელ და მებრძოლ ადამიანებს და სოლიდარობა მას. ბოდო არის გამოც დაიჭირეს, აბსოლუტური ბოდო არის. რომ მეებს გრთამს პირდებოდა იმებს, რა ქვია, პოლიციელებსო და ბიძინა ივანიშვილი 9 ჯერ კი და 55 ჯერ არის დასაჭერი მაგის გამო. უფასო ფულს არ პირდებოდა ის თაღლითი კაცი და იმას არ პირდებოდა, რა ქვია, 5 მილიონი თითო სოფელს. ხო, ჩაუკუჭა, მაგრამ 5 მილიონი ეგ არისო მაშინ, მაგის გამო არ უნდა დაიჭირო თუ ასეა. ჩვენც ვარ დასაჭერები, ჩვენ წინა არჩევნებზე ვიძახით, რომ პენსია უნდა გაიზარდოს 1000 ლარამდე, ახლა ვიძახით, რომ თვითმმართველობის არჩევნებზე პენსიონერებისთვის მედიკამენტები და სოციალური დაუცველებისთვის უნდა იყოს უფასო. წნევის წამალიდან დაწყებული დიაბეტის წამლით დამთავრებული. დაგვიჭირონ მაგის გამო. ხო, ის არის არჩევნო დაპირება, ეს ჩვეულებრივი დაპირება რა, გადაუხადა ვინმეს ის 200.000 და რას ამბობდა, რომ ვინც უკანო ბრძანებას არ შეასრულებთ, იმას მოგცემთ 200.000. სხვა შორის თავად ხაბეიშვილის ადვოკატი ამბობს, რომ ხაბეიშვილის შეთავაზება გულისხმობდა პოლიციელებისთვის ჯილდოს და ისიც სამომავლოდ, როცა ხელისუფლება შეიცვლებოდა და იგორ ნორმანიაც საუბრობდა, რომ ეს უნდა ყოფილიყო პრემია ძალოვანი უწყებების თანაშემწე. სამართლებრივად ეს რო ბოდო არის კი ვიცით. არ უყურებთ როგორც გრთამს, მაგრამ რამდენად უყურებთ როგორც ჯილდოს ლევან ხაბეიშვილის შეთავაზებას, მაშინ ეს გითხარით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ რაღაც წინადადება და რაღაც შეთავაზება ნამდვილად კეთდებოდა ძალოვანი სტრუქტურების თანამშრომლებისთვის. უფრო მეტი უნდა შევთავაზოთ, როგორც ჩანს ძალოვანი სტრუქტურების წარმოადგენლებს, ვინც აი ამ საიზღვრებას არ ჩაიდეს და დარბევაში არ მიიღებს მონაწილეობას. არა, ლევანში პრობლემას ხედავდნენ და დააკავეს. ეს არის და დააკავეს აი რაღაც ბოდვით, გეუბნებით, ბიძინა ივანიშვილი რო პირდებოდა თითო სოფელს $5 მილიონ, სად არის $5 მილიონ? 5 მილიონი კუპონი მაინც მიეცა მაგ საიზღარკაც თითო სოფლისთვის. ხო, მაგ დაპირების გამო ეგ წინა საარჩევნო დარიძახდა, ეგ მოსყიდვა არის, ხო? ან ვალები რო გაუუქმეს და საარჩევნო და ეგ რა დანაშაული არის, ხო? მაგრამ ნუ ეხა არიან მომჟდრები და ჯერ გაზდით ასეთი ბოდვები, მაგრამ ნუ არ გაუვათ ფაქტია, ვიცი რა, ყველას ვერ შეგვაშინებენ, ყველას ვერ დაგვიჭერენ, მაგდენი ციხე არ აქვს და აი მყარყარე თუთაბერი ყველას ვერ გამოგეთავს. თუ ხაბეიშვილის დაკავება იყო ქართული ოცნების მიზანი, მაშინ ჩდება კითხვა, რატომ არ წაუყენეს ბრალი იგივე 4 ოქტომბრის გეგმებსა და დღესწესრიგთან დაკავშირებით და ამ გეგმიდან გამომდინარე, როცა მას დაანონსებული ნუ დაჭერა უნდა და რაღაცა მოიგონეს. მართალია მშვიდობიანი გზით, მაგრამ აი დამხობაზე ფაქტია, რომ დაჭერა უნდა და არ იყო ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, შეცვლა. აი რატომ არ წავიდა თქვენი აზრით ქართული ოცნება და სუსი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, აი სწორედ ამ გზით? არ ვიცი, ხა მამუკა მდინარეძის მახინშტვინში რა იხარშება ნამდვილად არ მინდა. მაგაზე ვიფიქრო, ფაქტია რომ უნდა დაჭერა. ჩემი აზრით ძალიან აინტერესებთ ასევე ვისთან აქვს ხოლმე ყოფილი კობახიძის ლაპარაკობს, რომ ჩვენი გუნდის ყოფილ წევრებთან აქვს კომუნიკაცია ხაბეიშვილსა და ეთქვა რაღაცა მტკიცებულებები ჭირდებოდა თან ინფორმაცია ზუსტად ვის. დიდი ალბათობით ეს ღარიბაშვილი და მისი გარემოცვაა, ეხა ამას დიდი მორჩიელობა არ ჭირდება, ვინც როგორც ჩანს რაღაც ინფორმაციას ხაბეიშვილსაც და ესე ძალიან აინტერესებდათ, იმიტომ რომ დღეს თელი დღე დაძლებდნენ ხაბეიშვილის ტელეფონს და მურთაზ ზოდელავა, იმიტომ დააკავეს, რომ ტელეფონი გამოართვა და გაქცევას ცდილობდა. ხაბეიშვილის ტელეფონის გადამამის მე მინდა გავამხნეო, მაგარი ბიჭია ხაბეიშვილი, მართლა მიუხედავად იმისა, რომ კონკურენტია, კონკურენტ პარტიას წარმოადგენს, მისი პარტია დგას და იწევლება და ილანძღება ჩვენ წინააღმდეგ დღე-დაღამე, ამისთან მიუხედავად გულიანი ბიჭია, უშიშარი ბიჭია და დიდი გამხნევება მას არ დაჭირდება, დარწმუნებული ვარ, ეხლა შეყენებული რევოლვერი ვით იქნება იქ, სადაც არის ეხლა და მხნევება ისევე როგორც მინდა ყველა პოლიტიკური ტუსაღი და თქვენ გავამხნევო, რომ ჯანჯღარი გვაქვს
რთული ამბავია, კიდევ უფრო რთული რაღაცები იქნება დიდი ალბათობით წინ, მაგრამ გაუძლებთ, უნდა ვიბრძოლოთ და გავიმარჯვებთ აუცილებლად. კეთილი, კიდევ ერთი დაბატიმრების შესახებ გვამცნო დღეს სუსმა, ამ შემთხვევაში საქმე ეხება თავდაცვის ყოფილ მინისტრ ჯუანშერ ბურჭულაძეს, მას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ედავება. სუსის ინფორმაციით და ბარემისით უთხრათ მაყურებლებს, დანაშაულებრივი ქმედებების შედეგად საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მიადგა $1,000,000 ლარზე მეტის ქონებრივი ზიანი. ეხლა ჯუანშერ ბურჭულაძის საქმეზე რა გაქვთ სათქმელი, ეს ერთი, მაგრამ აქვე წამოვიდა განცხადებები იმის თაობაზე, რომ ბურჭულაძის დაკავება შესაძლოა იყოს ერთგვარად მიახლოვება ირაკლი ღარიბაშვილის შესაძლო დაპატიმრებასთან. რა საფუძველი შეიძლება ქონდეს ამ ტიპის ვარაუდს, ესეც რომ გითხრა. ჯუანშერ ბურჭულაძე იყო მექთამე გაქანებული. თავდაცვის სამინისტროში არაფერი სხვა არ უკეთებია. მაშინ რატომ არ დაიჭირეს აქამდე და რატომ დაიჭირეს? ყველა მექთამეა ქართულ ოცნებაში და როცა საჭირო ჩათვალეს მაშინ. ჯუანშერ ბურჭულაძე რომ მექთამე იყო, მაგაზე ნოდარმელაძე 4 წლის თუ 5 წლის წინ აკეთებდა ძალიან ისე დაწვრილებით რეპორტაჟებს მის გადაცემაში. მაშინ ყური არ შეიბერტყეს და იძახდა რომ 8 შვილის მამაო და ეხლა რა 8 შვილის მამა აღარ არის? და მექთამე რო იყო ყველა მიცოდა, მაგრამ დღეს ბურჭულაძე დაიჭირეს მხოლოდ იმიტომ რომ ხაბეიშვილის დაჭერა გადაეფარათ. ეს იყო და ეს მეტი არაფერი თორე ხა გუშინ დაიჭერდნენ, არავის 3 დღის მერე დაიჭერდნენ ბურჭულაძეს, მით უმეტეს მისი ზოლის ძმა და მისი ყოფილი მოადგილე დაჭერილები არიან იგივე ბრალით და კორუფციით. მე არ მგონია რომ მარტო $1,000,000 მოეპარა ჯუანშერს. ღრმად პატივცემულს გაცილებით მეც მოიპარავდნენ, მაგრამ ქართული ოცნებისთვის ახლა კორუფცია აფერი პრობლემა არ არის. უბრალოდ ფეხებში გაეხლარდათ ირაკლი ღარიბაშვილი და რა თქმა უნდა იმას იზამე რა ქვია, ღარიბაშვილის წინააღმდეგ. თან დააკვირდით მან როგორი საყურადღებო რაღაცა. ბოლო დროს ეს ქართული ოცნების ტიპები ხანს მხარს აიტკივებენ ხოლმე, ხანს სადღაც უთბათ თავის მოკლას გადაწყვეტენ და რატომღაც ორტყიაზე ისროდნენ ხოლმე და ისვრიან და ხა ვერც გულში ირტყავენ, ვერც თავში არავის არ მინდა ეხლა ჯანმრთელობა ყველას მინდა უსურო კაცო და სიცოცხლე, მაგრამ დღეს რა თქვეს რომ ბურჭულაძე წაიქცაო სახში და ტვინი შერყევა ქონდაო, ამიტომ ვივამეთში მივიყვანეთ. არ გამორიცხოთ რომ კაი დაბეთქვილი იყოს ჩვენი ბურჭულაძეც და ისე მიიყვანეს იმაში რა ქვია ციხეში. 2 კურდღლის მოკლა უნდათ დღეს რომ ხაბეიშვილის თემა გადაეფარათ ლევანის დაჭერის და უნდათ რომ რა 2 პასტა მიაწოდონ მოკლედ ბურჭულაძეს ხელში და უთხრან რომ აბა ღარიბაშვილზე მექთამეობაზე ღარიბაშვილის ან რაღაცა დანაშაულზე რაც იცი ყველაფერი დეტალურად მოგვიყევი დაგვიწერეო და არ მგონია რომ ბურჭულაძე ის კაცი იყოს პასტები რო არ მოითხოვს. რადგან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას შეეხეთ მაყურებლებს მოკლედ ვეტყვირას ამბობს ბურჭულაძის ადვოკატი დიმიტრი ხაჩიძის განცხადებით თავდაცვის ყოფილ მინისტრს აქვს წოლითი რეჟიმი რის გამოც სწორედ სასწრაფომ გადაიყვანა, არ ვიცი ზუსტად სად არის გადაყვანილი, ეს შეიძლება იყოს წინასწარი დაკავების იზოლატორი ან შესაძლოა იყოს ვივამედი, სადაც ვრალდებულთა და მსჯავრდებულთა, ასე ვთქვათ, მკურნალობა ხდება, რაც შეეხება იმას, რატომ აქვს წოლითი რეჟიმი, ადვოკატის ინფორმაციით ბურჭულაძემ რამდენიმე დღის წინ საყოფაცხოვრებო პირობებში მიიღო ტრავმა და ეს არის ის ნაწილი, რაც თქვენ უკვე შეაფასებთ. მე ამჯერა მაგის დიდი ალბათობით ალბათს ჯუანშერ ბურჭულაძე დღეს პოლიტპატიმარი ეს კითხვაც უნდა დაგისვათ. თქვენ თქვით რომ ის მექრთამე იყო, თუმცა მაინც იწვევს კითხვებს, რატომ ხდება მისი დაპატიმრება ამდენი წლის შემდეგ და რატომ დაინახა ქართულმა ოცნებამ მისი დაპატიმრების საჭიროება სწორედ ახლა. მოგითხარით. ღარიბაშვილს უტრიალებენ და ღარიბაშვილის დანიშნული იყო ეს. არის ბურჭულაძე დღეს პოლიტპატიმარი. არა, პოლიტპატიმარი. პოლიტიკური მოტივით დაკავებულია, თორე ეგრე კორუფციასთან ბრძოლა რომ უნდოდეს ნამდვილად ქართულ ოცნებას. თავის სრულად უნდა დაიჭიროს. ქართულ ოცნებაში დამლაგებელიც არ არის და დარაჯიც, რომელიც რაღაცას არ იპარავს. გაიხსნა ქვეყანა და არიან აღვირახსნელ. წარმოიდგინეთ რა. კალაძემ 2 დღის წინ ჭავჭავაძეზე გახსნა. ჭავჭავაძის ის ბოლო მონაკვეთი გახსნა რა, ბაგებამდე გზა 2 დღის წინ და გზა ჩავარდა დღეს. იმდენ ფულს იპარავენ უკვე რომ აი ნამუსი საერთოდ აღარ აქვს. რაღაც ჭადის ფქვილივითაც კი არ დაყარეს ის ასფალტი როგორც ჩანს. აი რაღაც 3 სანტიმეტრიც კი არ დაყარეს. გუშინ წინ გახსნილი გზა ჩავარდა დღეს ვაკეში. ანუ ისე მარტო თქლეფაზე და მარტო ღორობაზე და ჭამაზე არიან გადასულები. ამაში არის ამბავი და იმას რა ქვია
ანგუში რა ხდებოდა? რა წვიმა ეს 2 დღე მოვიდა? აი რა წვიმა მოვიდა ეხლა რა იყო ის დაიქცა თუ რა წვიმა იყო ჩვეულებრივი რაღაცა მოულოდნელი ამბავი მოხდა არ ველოდით და თავს დაგვატყდა თუ რა და რა დღეშია 2 დღე ქალაქი ანგუში რა ხდებოდა პეკინზე ის უნდა ჩამოგეულო კატერით უნდა ჩამოგეულო რა ვიცი წყალქვეშანავით და იმაზე ყაზბეგზე რაც ხდებოდა ყაზბეგის გამზირზე აი ესეთი აღვირახსნილი კორუფციის პირობებში ვცხოვრობთ აღვირახსნილი კორუფციის თორეში სამარცხვინო ამბავია თქო 2 დღის წინ რო საზეიმოდ გზას გახსნი და ლენტას გაჭრი საკითხი რომ შევაჯამოთ და მე სხვა თემებიც მიმოვიხილოთ ახლა თქვენ თქვით რომ უტრიალებენ ღარიბაშვილს სწორედ ჯუანშერ ბურჭულაძის გავლით ამ კონტექსტში კიდევ ერთი კითხვა როგორ ფიქრობთ ვინ შეიძლება იყოს ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნებიდან შემდეგი და რამდენად შეიძლება შემდეგი იყოს ირაკლი ღარიბაშვილი არ ვიცი წარმოდგენა არ მაქვს რავი ხა მარჩილობა არ მინდა ღარიბაშვილს რო უტრიალებენ ფაქტია ღარიბაშვილი როგორც ჩანს რაღაცა წინააღმდეგობას უწევს ეგეც ფაქტია ეს ჯუანშენ ბურჭულაძე ხა უცბად ფეხი დაუწდა და ტვინის შერყევა მიიღო როგორც ჩანს მაგარი დაბეთქეს და აიძულებდნენ რომ ხელი დაედო ღარიბაშვილისთვის ნუ ჩემი ვარაუდია იმიტომ რომ ხა რაღაცა მაინც დაჭერის წინ დაუწურდას ყველას ფეხი და მხარი იტკინეს და რა ვიცი მე წელი ადგილად ხო ესეთ რაღაცების დამთხოვებისა არ მჯერა მე ნამდვილად რაღაცა ის უბრალოდ ვარაუდობ იმიტომ რომ არ მჯერა ნამდვილად ასეთი რაღაცის ნებისმიერ შემთხვევაში რთული ვითარება ეს კორუფციის გამო რო არ დაუჭერიათ ფაქტია თორე კორუფციის გამო თუ ვინმეა დაჭერეს ასაჭერი კალაძე უნდა დაიჭირო აქ გეუბნებით გაკეთებული გზა 2 დღე ვერ კაჩავს 2 დღე ვერ კაჩავს ახალდაგებული გზა ვარდება და თუ ვინმეა დასაჭერი მაგის გამო ყველაფრის გამო აი რაც ფულია შეჭმული თბილისში მაგის გამო თუ ვინმე უნდა დაიჭირო კალათში იქნება უკეთესი გზები და რადგან ამ თემას შევეხეთ მოდით თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებული საკითხიც მიმოვიხილოთ მართალია დღეს ახლა როგორც ბურჭულაძის ისე განსაკუთრებით ხაბეიშვილის დაპატიმრების თემას ალბათ ვერაფერი გადაფარავს თუმცა არის სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც რომლებიც არ მინდა რომ ყურადღების მიღმა დაგვრჩეს მით უფრო რომ ლელო ძლიერი საქტორუმს ეს თქვენ წარმოადგენთ არჩევნებში მონაწილე პარტია პირველი რაც თვითმმართველობის არჩევნების კონტექსტში მინდა გკითხოთ არის შემდეგი კანდიდატების რეგისტრაცია დასრულდა 4 სექტემბერს არჩევნებამდე ერთი თვით ადრე და როგორც ვიგებთ ოპოზიციის ის ნაწილი რომელიც ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობთ რიგ ქალაქებში თითქმის არ არის წარმოდგენილი ყოველ შემთხვევაში გავრცელებული ინფორმაცია ასეთია, რომ ლელომ და გახარიას პარტიამ მერობის კანდიდატი 28 ქალაქში ვერ წარადგინა. პრობლემები იკვეთება საარჩევნო კომისიებში წევრების ყოლის თვალსაზრისითაც 3055 საარჩევნო უბნიდან ლელოს 253 უბანზე არ ხავს. უпростоოდ არ ხავს კომისიის წევრი. ხოლო გიორგი გახარიას პარტიას არ ყავს 1337 უბანზე, ასევე ოპოზიციის სიმცირეა საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატებში 1088 საარჩევნო ოლქში, 431-ში საარჩევნო ოლქიდან 431-ში ოპოზიციას კანდიდატი არ ეყოლება. გითხარით რა გარემოებებმა და ფაქტორებმა განაპირობა კანდიდატების სიმცირე, როგორც საარჩევნო კომისიებში, ასევე მერობის კანდიდატებში და თუ კი კანდიდატები არ გყავდათ, მაშინ რას შედიოდით არჩევნებში? ეს 63 მუნიციპალიტეტიდან 28-ში არ არის და დანარჩენში ყავს. წამოვიდეს ვინმე და გვაპოვნინოს კარგი მებრძოლი კანდიდატი ნებისმიერ სვეუნები, ნებისმიერს ნინო წმინდაში. აი წამოვიდეს და ვინმე გვაპოვნინოს ნინო წმინდაში კარგი მაგარი მებრძოლი კანდიდატი ან წამოვიდეს და ახალ ქალაქში გვაჩვენოს, ან კომისიის წევრებად დაგვიყენოს ვიღაცა. ან ისინი რა ქვია, მერობის ან მაჟორიტარობის კანდიდატად. იცით რა წნეხში არიან იქ ადამიანები? იცით რეგიონებში რა ხდება? ის ვინც ვიპოვეთ, ისინი ყველა სადაც მებრძოლები. ბატონო, ვეკითხებოდი ზუსტად იგივეს, ჩემი სტუმარი იყო ზაზა თავაძე. ეს ყველაფერი ხო წინასწარ უნდა გწოდნოდათ იქამდე 63-დან 40-ში რო არ თუ ახლა მათემატიკაში არ მინდა კიდე გავიჭედო კაცო 33-ს 28 გამო ცოტა თბილისში ხო რა სადაც ჩავთვალეთ რომ ძლიერი მებრძოლი კანდიდატები ყავდა სადაც წარმატების იმედი ქონდა ყველგან დავაყენეთ კანდიდატი ხა ვიღაცა რომ მოგზდებს ამ მათემატიკაში თვითონ მიიღო მონაწილეობა ან რა უხარიათ იცი რა ძალიან ძიმი ამბავი არის დანარჩენმა ოპოზიციონ ეს ინფორმაცია ვინ გავრცელა ქართულ მოძრაობამ კი არ გავრცელა ნაციონალურმა მოძრაობამ მოიწვია ბრიფინგი და ძალიან ბედნიერი სახით ამაზე ლაპარაკობდნენ რა უხარიათ ერთი მაინტერესებს აი რატო გადაწყვიტეს რომ მაინც და მაინც ჩვენ უნდა გვებრძოლო მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ მიგვაჩნია ჩვენ ხო ხმას არ ვცემთ არავის არ მიგვაჩნია რომ არჩევნები არის ბრძოლა არც ერთი საშუალება არ უნდა გაუშვათ ხელიდან ქუჩაშია საბრძოლოები, ქუჩაში ვიჩხუბოთ საარჩევნო უბანზეა, საჩხუბარი საარჩევნო უბანზე ვიჩხუბოთ.
ხო 28 მუნიციპალიტეტში ვერ მოუძებნეთ სათანადო მაგარი მებრძოლი კანდიდატები. აი ისეთი კანდიდატები როგორც ირაკლი კუპრაძე. რომელიც დგას, რომელიც არის წესე კი კუპრაძე რომ მერი გახდება, აი ესეთი გზები თბილისში არ იქნება. აი ესეთი გულისამრევი ვითარება თბილისში არ იქნება. ეხა წარმოიდგინეთ, ჩვენ წვიმა ზოგადად გვაწუხებს, ხო? აი ზოგადად. ნუ გადაადგილების პრობლემა გვაქვს ესა. წაგიყვანთ ძველ თბილისში და არა მხოლოდ ძველ თბილისში. სახლებს გაჩვენებს, სადაც წვიმის იმიტომ ეშინიათ, რომ არ დაიხოცო. რომ თავზე არ დაიმხოთ და ამას რაც ჰაერზე არ ვამბობ. თაბუკაშვილის 25-ში იქნება თუ პიროსმანის 18-ში იქნება თუ მერვე ლეგიონის корпуსები იქნება, წამომყვეთ და ვაჩვენებ, ჩემი ხელით მივიყვან და ვაჩვენებ. ეს პრობლემები მოსაგვარებელია. თბილისში წვიმა რომოა, ასეთ ქალაქში უნდა ცხოვრობდეთ? თან რა წვიმა მოვიდა რა, რაღაცა დაიქცა ეს ქვეყანა და ტროპიკული წვიმა მოვიდა თუ არ ველოდით რომ წვიმები იქნებოდა თუ რა? რატო? იმიტომ რომ გზას რო აგებენ იმდენ ფულს იპარავენ რომ სანიაღვრე კოლექტორებს არ აკეთებენ. 2x2 არის ეს ამბავი. და 2 დღეში დაგებული გზა არ უნდა ვარდებოდეს. რატო ჩავარდა? იმიტომ რომ კალაძე ვერ ძღება. ეხა 800 მილიონი მისატანი აქვს და ეხა რაც 8 წლის მანძილზე ფული მოიპარა, ისის დასაბრუნებელი აქვს და 4 წელი აქვს რომ კიდე ერთი იმდენი მოიპაროს. ეს არის დასამთავრებელი. ეს არის კითხვა. ბატონო? რამდენად გექნებათ საზოგადოების ნდობა ამ არჩევნებზე? ეს არის კითხვა, რომელზეც პასუხსაც დავინახავთ, ბუნებრივია, თუმცა იქამდე. მაგალითად, თინა ბოკუჩავა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა, დღეს განვითარებული მოვლენების კონტექსტში აკეთებს განცხადებას, რომ ნაციონალური მოძრაობა ხვალიდან დაიწყებს კამპანიას რეგიონებში და მოუწოდებს მოქალაქეებს 4 ოქტომბერს საარჩევნო უბნების ნაცვლად ქუჩაში გავიდნენ და შეუერთდნენ რუსთაველზე დაგეგმილ ეს არის ძალიან ცუდი ინიციატივა და ძალიან ცუდი გაწყვეტილება და რატო აკეთებენ ეს რაღაცებს ვერ ხვდები ინიციატივა და კიდევ ერთ კითხვას დაგისვა. რატო აკეთებენ ეს რაღაცებს ვერ ხვდები? ეს არის ძალიან ცუდი გაწყვეტილება. რატო არ ჩერდებიან ამ მიმართულებით ნაციონალური მოძრაობის ხალხის მიმართულებით რა ვერ ხვდები? რა მოწოდება ეხა ისა რომ არჩევნებზე არ წახვიდეთ და მედით ქუჩა. რატო უშლის ერთი მეორეს ხელს? აი რატო უშლის ერთი მეორეს ხელს? და სადაც ძლიერი პოზიციები გვაქვს და ძლიერი პოზიციები გვაქვს თბილისში და კიდევ სხვაგან ხო ქუთაისში, რუსთავში. რატო არ უნდა ვიბრძოლოთ და უბრძოლოთ, რატო უნდა დაუთმოთ რამე? ამასია ლაპარაკი, რომ სადაც შეგვიძლია ესენი დავასუსტოთ, რატო არ უნდა დავასუსტოთ? ლანგრით რატო უნდა მივართვათ რამე? მით უმეტეს თბილისში. რო თან წუწუნებენ რომ აიმე ეს არ მომწონს ისა, აიმე წვიმა რომ მოდის იქ წყალიჩი. ხო, მე მაგის შეცვლას ვიძახით ჩვენ, სხვას კი არაფერს არ ვიძახით. რომ ეგ უნდა შევცვალოთ, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს წვიმა რომ მოდის და რომ ვეღარ გადაადგილდები საერთოდ. 2 დღეში დაგებული გზა არ უნდა ვარდებოდეს, ხალხი არ უნდა ცხოვრობდეს ისეთ სახლებში, რომელიც თავზე ინგრევათ. და თან რა არის, რომ ძველ თბილისში რო ცხოვრობ, ავარიულ სახლში ყველამ ძალიან კარგად იცის ძველი თბილისის მოსახლეობა. არის ესეთი წყეული ორგანიზაცია, წყეული, ქვია თბილისის განვითარების ფონდი. სადაც მიდიხარ იმისთვის, რომ აბუჩა დაგიგდონ. მიდის ხალხი თბილისის განვითარების ფონდში, თბილისის განვითარების ფონდი უშვებს, გამგეობაში უშვებს, მერიაში მერია უშვებს, თბილისის განვითარების ფონდში და წლებია ეს ადამიანები, აი ეს დადიან და იმაშვები არა ქვია. არანაირი საშველი მათ თავს არ ხდება. მოკლედ ეს წვიმა თქვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. არა, წვიმა არ არის, ასეთ ქალაქში ვთქვათ რა, პარკინგის პრობლემა არ გაწუხებთ თქვენ და სხვა. პროტესტის თემას მინდა დაუბრუნდეთ. არა, პარკინგის პრობლემა არ გაწუხებთ. გამწვანების პრობლემა, გამონაბოლქვები, ახალგაზრდებში როგორ გაზრდილია სიმსივნური დაავადებები. ონკოლოგიური დაავადებები, რატო არის ბავშვებში გაზრდილი და ახალგაზრდებში? რატო არის? ყველას გვეხება ეს ამბავი, რატო? იმიტომ რომ ამდენი მანქანა როა, ესეთი ჯოჯოხეთური საცობები როა და რო ვერ მოაბეს თავი რო, ერთ წელიწადშია შესაძლებელი რომ საცობი არ იყოს. თუ მოინდომებ და ხელებს დაიკაპიცებ. ერთ წელიწადში წორნაბიჯებს თუ გადადგავ და ფულს არ მოიპარავ. საცობებში დგომი მანქანები, ისაც ხარისხია დაბალი ჩვენთან საწვავის, იმიტომ რომ იაფია სხვებთან შედარებით არის გამონაბოლქვი, არ ადის მაღლა, მძიმე მეტალები ილექება 1 მეტრის სიმაღლეზე. სადაც ჩვენი ბავშვები იზრდებიან. და მერე ვადგე არ არის ეს გასაგები და მერე ვეჩეხებით იმ სიმსივნურ დაავადებებს. ყველას რო გვეხება. ყველას და მერე რომ მზადვართ რომ ყველაფერი გავყიდოთ. იმისთვის რომ ადამიანები გადავარჩინონ. ჰაერიდან არ ვლაპარაკობ ეხლა ამ ამბავს. ყველას გვაქვს ამასთან შეხება გავლილი სამწუხაროდ. იმიტომ რომ და ბრახ და უცბად ჩდება ყველა ახალგაზრდაში. რატო? იმიტომ რომ აი საცობის პრობლემა. რატოა საცობი? იმიტომ რომ მშენებლობებია ისეთი რომ იმაში რა ქვია 5 კვადრატულ მეტრში იმას უზარმაზარ корпуსებს აშენებენ. გაივლი ერთ კვირაში, გამოივლი უკვე корпуსი აშენებული. აი ამ ქაოსის შედეგი რატო? იმიტომ რომ корпуსებში ფულს აკეთებს ჯიგარი კალაძე. აი ეს არის დასამთავრებელი, რომ ვიძახით, რომ დავიბრუნოთ ეს ქალაქი, გავყაროთ ესენი და ეს არის ბრძოლა, რომელსაც ვართ შესულები და უნდა მოვინდომოთ. აი და ის მოწოდება, რომ ის არჩევნები რატო იძახიან ოპოზიციონერები, ამას ვერაფრით არ ხვდები. ხო, ამდენი ხანი ხო გავიდა რა, ამდენი გლანძღეს ვთათხეს რაღაცა, ოდნავ დაფიქტი, ოდნავ გაანალიზე რაღაცა. ბრძოლის გზა, თბილისი უნდა გამოუგლიჯოთ და რომ გამოუგლიჯავთ, ხო დაიფშნებიან ესენი.
ესე დაიფშნებიან იმასავით, რა თიხის ფეხებიანი გოლიათები, ჩამოიფშნებიან, მაგრამ მიდე და მაშინ შევეკუოთ იმას, რომ გაგიგებენ გზას, გაგიხსნიან და ორ დღეს ჩავარდება ის. გამოგლეჯვის ალბათობა, ხა იმ ფონზე როცა ხედავთ, რომ არჩევნებში დიდი კონკურენცია არ არის და სავარაუდოდ საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილიც არაპირებს წასვლას, საერთოდ კითხვა ჩდება, რამდენად დასჭირდება ქართულ ოცნებას რაიმე ტიპის манипуляცია და იმ ტიპის манипуляციები, რაზეც თქვა საუბარი იყო გასული წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების დროს. მართლა საინტერესოა და გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ მიპასუხოთ, როგორია თქვენი პროგნოზი და რას უპასუხებთ ქართულ ოცნებას, რომელიც ფიქრობს, რომ აი დღევანდელი მოცემულობით 4 ოქტომბრის არჩევნებს იგებს სრულიად დამაჯერებლად და არა სადაო გამარჯვების გაფორმებით. აღდგომა და ხვალეო ეგ ვნახოთ. ჩვენ ისეთ ქვეყანაში ცხოვრობთ, ხელისუფლება შეშინებულია კი ხედავთ ეგერ კალას დადის ჯარით და ჯერა დებილია. სტაჟად გააკეთა ის რა ქვია. ოფისი სად გააკეთა, ტიპები რა შეცდომებს უშვებენ. რაღაცა ვითომ დაყენებული სახეებით რო ლაპარაკობენ, ეგრე კი ელემენტარული რაღაცები ვერ გაუთვლიათ. ოფისი ისეთ ადგილას გააკეთა ტიპმა, სადაც დღე და ღამე დედის გინება აქვს გამოწერილი. დღე და ღამე დედის გინება აქვს გამოწერილი და იმ ოფისიდან თავი ვერ გამოუყია კალაძეს და ვერც მისულა იმ ოფისში. რა ელემენტარული, ესე რომ ვითომ არ ხეინად ლაპარაკობენ, ისიც ვერ გათვალეს, რომ მანდ ოფისის გაკეთება არ შეიძლებოდა. და გარეთ ვერ გამოდიან. ვერც ერთი მაგათი მაჟორიტარი გარეთ ვერ გამოდის. ვერც ერთი კალაძე გინახავ ჯარის გარეშე ვერ გადაადგილდება ვერსად. და ესენი ლაპარაკობენ, რომ ვითომ ძალიან არ ხეინად არჩევნებს მოი. ვერც ერთი მაჟორიტარი ვერ გამოდის ქუჩაში. ერთადერთი ველზე ყავთ გამოსული, გამოყვანილი პატარა ბავშვებს ჩააცვეს ეს რაღაცა მაიკები ამ 41 ნომრის და იმად დაატარებენ, რომ იმად ვინმე შეურაცხყოფა არ მიაყენოს. დანარჩენი მაჟორიტარი ვერ ყოფს ცხვირს გარეთ და რის მოგებაზე ლაპარაკობენ. ასე რომ შესაძლებლობა არის და ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ. ეს ქალაქიც უნდა დავიბრუნოთ. მთელი ქვეყანაც უნდა დავიბრუნოთ, უნდა ვიბრძოლოთ ამ არჩევნებში. საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ სხვები დავარწმუნოთ და ამ მრჩევლები დავარწმუნოთ. ყველა ხედავს, რომ ჩვენც ვართ ამ ბრძოლაში შესულები და არ ხეინი ამბავი ჩვენთვის ეს არ არის რა. ხო და უნდა ვიბრძოლოთ, უნდა ვიომოთ, შეშინებულები რო არიან. ხედავთ, თორე აბა ხაბეიშვილს ეს ბოდვის გამო არ დაიჭერდნენ, მაგრამ ნუ უნდა მივაწვეთ ბოლომდე რა. მადლობა, დღეს დაგემშვიდობებით და სხვა დროს თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებული თემა კიდევ უფრო დეტალურად გავშალოთ. ალეკო ელისაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, რამდენიმე წუთში კიდევ ერთი სტუმარი შემოგვერთდება, თუმცა იქამდე ვიდრე კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი გედევან ფოფხაძე დაიკავებს მის ადგილს, ჯერ მოდით გავიგოთ რა ხდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. იქ რამდენიმე საათია მუშაობს ჩვენი ჟურნალისტი მერაბ პაპაშვილი და ახლა მინდა რომ სწორედ მერაბს მოусმინოთ. მერაბ მშვიდობის თუ გესმის ჩემი ხმა და მაგრამ კითხვასაც დაგისვავ და უბრალოდ გითხარი რა არის ახალი სუსთან სადაც შემოყოფები შეუშვეს თუ არა ადვოკატები ლევან ხაბეიშვილთან რომლებიც ამ უფლების მიცემას შეიძლება ითქვას რომ კარგ ხნის განმავლობაში ელოდებოდნენ. ადვოკატმა გიორგი კონდახიშვილმა ის ახლა აკეთებს კომენტარს, თუმცა მას შემდეგ რაც ის დატოვებს აი ამ პერიმეტრს, ჩვენ ცხადია მას გავესაუბრებით და მივიღებთ ბოლო ინფორმაციას, გაესაუბრა თუ არა ლევან ხაბეიშვილს, რას ფიქრობს თავად ბრალდებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ დღეს გამართულ ბრიფინგზე და იმ საკმაოდ მძიმე ბრალდებაზე, რომელიც მათ გააჟღერეს დღევანდელ ბრიფინგზე და ასევე გავიგებთ თავად ლევან ხაბეიშვილის მთავარი მიმართვა და გზავნილი რა არის საზოგადოებისთვის დაკავებიდან დაახლოებით 4 საათის შემდეგ. აქ არის ლევან ბეჟაშვილი, პარტია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით. თქვენ რამდენიმე საათია ხართ აქ, ელოდებით ბოლო ინფორმაციას, ახლახანს გამოვიდა ადვოკატი, სანამ მოვისმენთ მისგან ხაბეიშვილის მთავარი გზავნილების შესახებ, გითხარით როგორ შეაფასებთ კიდევ ერთხელ იმას, რაც მოხდა დღეს. საზოგადოებისათვის აშკარა და თვალსაჩინო არის, რომ ხელისუფლება არის აგონიაში, შიშით არის შეპყრობილი ივანიშვილი და ამ შიშის გამო აი ესეთ სისრულეებს აკეთებს, რომ პოლიტიკური განცხადებების გამო პრაქტიკულად აკავებენ და დევნიან სისხლის სამართლებრივი დევნით. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გაავრცელა განცხადება და აი ნებისმიერი იღრის რომ კითხოთ ქუჩაში, ისიც კი გამარტავს, რომ ეს ბრალდება არის აბსურდული, როგორ შეიძლება საჯარო სივრცეში გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით, თუნდაც
სახელმწიფო ბიუჯეტით უზრუნველყოფა რო იყოს ამ განცხადების დაპირებაში, ამის გამო ქრთამის მიცემის ბრალდებით დააკავა პოლიტიკოსი. აბსურდია, მაგრამ აქ ამაში კი არ არის საქმე. საქმე იმაშია, რომ შიშით არის შეპყრობილი ივანიშვილი და ხაბეიშვილმა ერთმა ადამიანმა თუ მოახერხა ესე დაშინება ამ სისტემის, ამ რუსული რეჟიმის 100,000-ობით ქართველს, რომელიც გამოვა 4 ოქტომბერს, წარმოვიდგინეთ რა ძალა ექნება და როგორ შეუძლია საქართველოს უახლოესი ისტორია დაატრიალოს და გადამწყვეტი ბრძოლა გამართოს საქართველოს. ამიტომ ეს დაკავებაც უნდა იყოს კიდევ ერთი გამომხიზლება საზოგადოების, რომ ყველა ვიყოთ 4 ოქტომბერს ერთიანი 100,000-ობით ადამიანი გამოვიდეთ, ჩვენ ავიღოთ ჩვენი პასუხისმგებლობა, ჩვენ მოვლენებს ტელევიზიით, პულტით არ უცქიროთ და ჩვენვე დავწეროთ საქართველოს ისტორია. რუსული რეჟიმი უნდა დასრულდეს. დღევანდელი დღის შემდეგ 4 ოქტომბრის მშვიდობიანი დამხობის გეგმა არ იცვლება, რჩება ძალაში, ხო? რა თქმა უნდა, ეს ხო ხაბეიშვილის ერთი მარტო სურვილი ხო არ არის, ეს არის საზოგადოების განწყობა და ხაბეიშვილი ასაჯაროვებდა საზოგადოების განწყობებს და ეს მუხტი, რომელიც არის 4 ოქტომბერთან დაკავშირებით და მოლოდინის შექმნილი, ეს არის საზოგადოებაში. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის კი არ დავნებდეთ, კი არ შეგვაშინონ ამათ თავიანთი აბსურდული ბრალდებებით, არამედ კიდევ გავერთიანდეთ და 100,000-ობით ადამიანი გამოვიდეთ და დავწეროთ საქართველოს ისტორია, გავმართოთ გადამწყვეტი ბრძოლა საქართველოს, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ არის. ამ ქვეყანაში არც კანონია, არც კონსტიტუცია, არც პარლამენტი, არც სასამართლო არის ერთი ადამიანის ახირება, რაჭკუაზე დადგება. თუ უნდა დღეს თავის ყოფილ თანაგუნდელს დაიჭერს მინის, რომელიღაცას, რა ქვია, სტუდენტს სტენსილის გამო დაიჭერს პოლიტიკური განცხადებების, ანუ მისი შიშით შეპყრობილობის ნებაზე ვართ დამოკიდებული. ამიტომ ეს ქვეყანა ივანიშვილს არ უნდა ჩავაბაროთ ბოლომდე და 100,000-ობით ადამიანი და გამოვიდეთ, ჩვენი წილი პასუხისმგებლობა ავიღოთ და დავასრულოთ ეს რეჟიმი. და კიდევ ერთი კითხვა მექნება ბოლოს, ჩვენ მოვისმინეთ თქვენი პარტიის თავმჯდომარის განცხადება ცოტა ხნის წინ, მან თქვა, რომ შეთავაზება ამ $200,000 საჯარო მოხელებისადმი ძალაში რჩება. აი ამ განცხადების ფონზე ელოდებით თუ არა პარტიის სხვა წევრების დაკავებასაც? კიდევ ერთხელ ვიძახი, თვითონ დაკავება ხაბეიშვილის არის აბსურდი. ხაბეიშვილის განცხადების შინაარსი, რომელიც ერთი თვის წინ გაკეთა, რაში მდგომარეობდა, რომ სამართალმცავი ორგანოების თანამშრომლები, რომლებიც უკანონოდ იყენებდნენ მოქალაქეების წინააღმდეგ და სხვადასხვა იარაღს და ასრულებდნენ უკანონო ბრძანებებს, მათ არ შეასრულონ ეს უკანონო ბრძანებები და ხელისუფლების ჩამოშლის და ახალი ხელისუფლების შემდგომ ბიუჯეტიდან მიიღებენ ისინი 100,000-ობით ფულად ჯილდოებს და ეს არის ჩვეულებრივი, ასე თქვა, დაპირება, პოლიტიკური განცხადება. ეს პოლიტიკური განცხადება გაიმეორა თინა ბოკუჩავამ პარტიის სახელით და თითოეული ჩვენთაგანის სახელით და რა თქმა უნდა, სხვა შემთხვევაში ივანიშვილი, კალაძე უკვე დიდი ხნის დაჭერილები უნდა იყვნენ ისეთ განცხადებებს აკეთებენ, თუნდაც 2018 წლის თანხების ჩამოწერა გავიხსენოთ, 5 მილიონი თითოეულ სოფელს გავიხსენოთ და ასე შემდეგ. ეს აბსურდულობა უნდა დასრულდეს. მადლობა, აი ვხედავთ გიორგი კონდახაშვილს, რომელმაც ახლახანს გააკეთა კომენტარი, თუმცა ჩვენ ახლა გავესაუბრებით მას და ცხადია ვკითხავთ შეფასებას. ბატონ გიორგი, გამარჯობა, უნდა მოგაცნოთ კიდევ რამდენიმე წუთით, პირდაპირ ეთერში ვმუშაობთ. გითხარით, შეხვდით თუ არა ლევან ხაბეიშვილს, რა გითხრათ და რაც მთავარია, რა უთხრა მან საზოგადოებას? შევხვდი, იგი არის საკმაოდ ამაღლებულ განწყობაზე, ამბობს, რომ არის პოლიტიკოსი, რომელიც დააკავეს პოლიტიკური შეხედულებების და პოლიტიკური დაპირებისთვის. კიდევ ერთხელ იგი მოუწოდებს აბსოლუტურად ყველა ძალოვანი სტრუქტურის თანაშრომლებს, ამბობს, რომ შეთავაზება არის ძალაში, ყველა პოლიციელი, ყველა ძალოვანი სტრუქტურის თანაშრომელი, რომელიც კეთილსინდისიერად შეასრულებს მის მოვალეობას, არ იძალადებს ხალხზე და არ დაემორჩილება უკანონო ბრძანებას, მომავალი ხელისუფლებიდან დაჯილდოვდება საკმაოდ სოლიდური ფულადი პრემიით. ეს არის მისი, ასე ვთქვათ, გზავნილი და ასევე მისი გზავნილია ის, რომ იგი დაკავებულია მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მასთან მიმართებით არის სახელისუფლების მხრიდან შიში იმისა, რომ მას გააჩნდა რწმენა და გააჩნია რწმენა გამარჯვების და ეს რწმენა გადაედო 10,000-ობით მოქალაქეს. აი ამის აღსაკვეთად დააკავეს ლევანი მისი განმარტებით, ამიტომაც არც ერთი ნაბიჯი უკან ბრძოლა ბოლომდე და მოწოდებაა, რომ ყველა პოლიტიკოსმა მოქალაქეებმა იგივე ასე ვთქვათ, ჯინით გააგრძელოს ბრძოლა. ბატონ გიორგი, რაც მაინტერესებს არის ის, რომ ბრალი წაყენებული არ აქვს, ხო ჯერ? 48 საათის განმავლობაში უნდა წარუდგინონ დაკავებიდან ბრალი. როგორ ფიქრობ, თავად ლევანი რას ამბობს, საჯარო განცხადებების საფუძველზე არის დაკავება თუ რაიმე სხვაც აქვს საგამოძიებო უწყებას? ჯერჯერობით რაც განაცხადეს, ჩვენთვის არის ცნობილი, რომ ბრიფინგიდან მიღებული ინფორმაცია, რომ ლევანის ბრალი ედება ის, რასაც იგი საჯაროდ აცხადებდა ტელეეთერებით.
აი ეს შერაცხეს როგორც ქთამის მიცემა. ქთამის მიცემი შეთავაზ. მადლობა. ეს იყო გიორგი კონდახიშვილი, ლევან ხაბეიშვილის ადვოკატი. მან რამდენიმე წუთის წინ დატოვა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. როგორც მან აღნიშნა, დაკავებიდან 48 საათიანი ვადა აქვს, მაქსიმუმ საგამოძიებო უწყებას, რომ დაკავებულს ბრალი წაუყენოს. ამის შემდეგ საქმის მასალები გადაეცემათ ადვოკატებს და გაეცნობიან, რა მტკიცებულება აქვს საქმეში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ეს არის საჯაროდ გაკეთებული განცხადებები მხოლოდ თუ რაიმე სახის სხვა მტკიცებულებაც. მოკლედ ჩვენ ამას გავიგებთ უახლოეს პერიოდში. ჩემი ჩართვის ბოლოს გეტყვით, რომ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ თინა ბოკუჩავამ გააკეთა რამდენიმე წუთის წინ განცხადება. ის ამბობს, რომ უახლოეს პერიოდში მათი გუნდი იწყებს რეგიონებში ჩასვლას და შეხვედრებს მოსახლეობასთან 4 ოქტომბრამდე. მთავარი გზავნილით, რომ 4 ოქტომბერს თბილისში ქვეყნის მთავარ გამზირზე უნდა გაერთიანდეს ყველა, გაერთიანდეს მშვიდობიანი რევოლუციისთვის. ჩვენ ცხადია ვრჩებით ადგილზე და ველოდებით უკვე ბექა ბასლაიას გამოსვლას, რომელიც დღეს დაკავებული მულთა ზოდელავას უფლებადამცველია. მადლობა მერაბ, ჩვენი ჟურნალისტი მერაბ პაპაშვილი გვერდთვებოდა სუსიდან პირდაპირ ეთერში და მას ჩვენ მოვლენების განვითარების შესაბამისად ისევ დაუბრუნდებით. თავისუფალ სტუდიაში კი მოდით ახლა რეკლამა გამოვაცხადოთ. ბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ახალ სტუმრებთან ერთად ასევე დაკვეთით. მაშასე რეკლამის შემდეგ თავისუფალი სტუდია ისევ პირდაპირ ეთერშია. გვერდდება ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი, კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი გედევან ფოფხაძეა ამჯერად ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ გედევან და მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. ბატონ გედევან, აი დავიწყოთ მოდით მთავარი პოლიტიკური თემების შეფასება, რომელთა შორისაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ლევან ხაბეიშვილის და ყოფილი მთავარი პროკურორის მურთა ზოდელავას დაკავება, ზოდელავას პოლიციელისთვის წინააღმდეგობის გაწევას და ხაბეიშვილის მობილური ტელეფონის გადამალვის მცდელობას ედავებიან. ხაბეიშვილთან დაკავშირებით კი იცით, რომ საუბარია საჯარო მოხელეებისთვის ქრთამის მიცემის შეთავაზებაზე. აი ამ რამდენიმე საათის განმავლობაში, რაც ესე ვთქვათ, ორი პოლიტიკოსის დაპატიმრების შესახებ გავიგეთ, ყველაზე პოპულარული შეფასება ამ საკითხზე არის ის, რომ ქართულ ოცნებას ეშინია. აი თქვენთვის ხაბეიშვილისთვის ხელბორკილების დადება რამდენად ნიშნავს იმას, რომ ქართულ ოცნებას მართლაც ეშინოდა იმის, რასაც მათ შორის ლევან ხაბეიშვილი აპირებდა 4 ოქტომბერს, ანუ ეშინოდა გეგმის ქართული ოცნების მშვიდობიანი დამხობა. მე ორიგინალური არ ვხდები ის, რომ ქართულ ოცნებას ეშინია, ეს ალბათ სადავო არ არის და ვინც ამას ამბობს ყველა მართალია, მაგრამ რამდენად ეშინოდა 4 ოქტომბრის გეგმის. ხო, არა, მე მაგასთან დაკავშირებით მაქვს უბრალოდ ეს აზრი, რომ მე მგონია ქართულ ოცნებას ადეკვატური აღქმა რეალობის აქვს დაკარგული. მას ეშინია 4 ოქტომბრის ეშინია პერსონალიების, შეიძლება პერსონალურად ხაბეიშვილის, შეიძლება პერსონალურად ვიღაცის, ვინც გონიათ რომ არის ჩართული ამ პროცესში, მაგრამ თავარი რაც მათ განაჩენს გამოუტანს ამ შემთხვევაში და რისიც რეალურად უნდა ეშინოდეს, ეს არის მათი იდეოლოგიური კონფლიქტი ქართულ საზოგადოებასთან და ქართველ ერთან. ახლა შენ ართმევ ადამიანებს ევროპული არჩევანის უფლებას, არჩევანის, რომელიც მილიან მეფემ გააკეთა მე-4 საუკუნეში და რომელიც ურყევი იყო და ამის გამო ჩვენი წინაპრები სიცოცხლეს წირავდნენ, იბრძოდნენ და ყველაფერს აკეთებდნენ, მისათვის ეს არჩევანი დაეცვათ, ამისთვის იბრძოდა დიდგორის ბრძოლაში დავით აღმაშენებელი და შენ აი ამ ყველაფერს მერე გეშინია კონკრეტული პოლიტიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ მოდი ამის გამო ხელისუფლება მოვაშოროთ ამ ქვეყნიდან, ხო? მე მგონია ეს არის არაადეკვატური აღქმა რეალობის, როცა შენ მიზეზებს ვერ აღიქვა, ებრძვის შედეგებს. ახლა ლევან ხაბეიშვილი გამოვა ამ პროცესის წინააღმდეგ, ზურაბ ჯაფარიძე, ნიკა გვარამია თუ ნიკა მელია, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ბოროტება, რომელსაც ჩადის ეს ხელისუფლება, ისტორიული, ეგზისტენციალური ბოროტება. ქართულ ხალხს ართმევს იმას, რაც მისია. ახლა აი მარტივად ვთქვათ, ხო? ჩვენმა წინაპრებმა რაღაცა იდეა და ღირებულები ჩვენამდე მოიტანეს, ბოლო 30 წელი ქართულმა პოლიტიკურმა ელიტამ
ბევრი ვერაფერი ვერ გააკეთა ქართველი ხალხისთვის, მაგრამ რაღაცა გააკეთა და ამ რაღაცის ერთ-ერთი ესეთი არსებითი რამე არის ვიზა ლიბერალიზაცია, ხო? ბატონ გედევან, ეს ყველაფერი გასაგებია, თუმცა ახლა ვისაუბროთ იმაზე, შეიცავდა თუ არა ის, რასაც ხაბეიშვილს ედავებიან დანაშაულის ნიშნებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, ლევან ხაბეიშვილი ქრთამის სახით მოხელეებისთვის ფულადი თანხების საჯაროდ დაპირების ფაქტზეა დაკავებული. საუბარია ფაქტზე, როცა ხაბეიშვილი მაყურებლებს მინდა რომ შევახსენო, ტელევიზიებისა თუ სოციალური ქსელის საშუალებით ძალოვანი სტრუქტურების თანამშრომლებს პირდებოდა $200,000 გადახდას იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი აქციის მონაწილეების წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, არაფერს გააკეთებდნენ. ორივე სიტყვით მაინც შევაფასოთ ეს ყველაფერი, ხო, პროფესიით რამდენადაც მახსოვს შესაძლოა მართლა საინტერესოა თქვენი შეფასება, რამდენად სერიოზული შეიძლება იყოს ეს არის დასაცინი პოზიცია იმათი მხრიდან, იმიტომ რომ ახლა მე თუ თქვენ გეუბნებით, თუ თქვენ კეთილსინდისიერად შეასრულებთ, ახლა მე ვიცი რომ თამი არის, როცა შენ ვიღაცას ფულს აძლევ იმისათვის, ან რაიმე სხვა სიკეთეს იმისათვის, რომ მან თავისი თანამდებობის მდგომარეობის ხარჯზე რაღაცა სიკეთეს შენ მოგცეს. ახლა როგორც წესი თამი არის ლატენტური დანაშაული, ხდება ფარულად, არავინ ტელევიზიით არავის თამს არ პირდება და მით უმეტეს არავინ არ პირდება თამს იმაში, რომ თუ შენ კანონს არ დაარღვევ, ესე იგი მოსამართლეს რო უთხრა, რომ თუ შენი სინდისის შესაბამისად გადაწყვეტილებას მიიღებ, მე შენ ფულს მოგცემ, თუ მთავრობის წარმომადგენელს ეტყობა, თუ შენ კეთილსინდისიერად შეასრულებ შენ მოვალეობებს, მე შენ რაიმე ფულს მოგცემ, აი ამაში თამის კვალიფიკაცია სამართლებრივად რატო უნდა იყოს? შეიძლება ეს იყოს სადაო ვიღაცამ თქვას, რომ ასეთი საჯარო განცხადება მაინც არ არის ეთიკური ან სწორი და არასახელმწიფოებრივი. ამაზე შეიძლება ვიღაცებმა იდეონ, მე მაგაშიც ვერ ხედავ არანაირ პრობლემას, იმიტომ რომ ლევან ხაბეიშვილს არ უთქვამს, რომ მე თუ თქვენ სახელმწიფოს გადაატრიალებთ და სახელმწიფო გადატრიალებაში მიიღებთ მონაწილეობას, მაგაში ფულს მოგცემთ, ხო? საუბარი არის იმაზე, რომ თუ პოლიციელი თავის სამსახურებრივ მოვალეობას კეთილსინდისიერად შეასრულებს, ამაში ისპირდება რაღაცა ანაზღაურებას, ხო? მე ამას მხოლოდ და მხოლოდ იუმორის კუთხით უყურებ. მიმაჩნია რომ ამაში არაფერი განსაკუთრებული პოლიციელები არ უნდა მიიღონ. ეს ისედაც ამათი მოვალეობა, რომ მათ უკანონო დავალებები არ უნდა შეასრულონ. ხალხი ქუჩაში უბრალოდ არ უნდა გალახონ, არ უნდა იძალადონ არავიზე. არაფერი განსაკუთრებული გასამბრძოლო მათ ამაში არ ეკუთვნეს. ისინი როცა იწყებენ საქმიანობას და პოლიციაში მუშაობას და აფორმებენ შრომით ხელშეკრულებას სახელმწიფოს და ეს ავტომატურად მოიაზრება, რომ მათ კანონიდან გამომდინარე უნდა იმოქმედონ და ემსახურონ კანონს და ხალხს. ამ ბრალს რაც შეეხება ნინო ლომჯარიას აქვს ასეთი პოზიცია გედედეს თანამშრომლებს, რომლებმაც მობილურები, ჯვრები, სათვალები, ბოტასები და საათები მოპარეს დაკავებულებს და ლომბარდში ჩააბარეს, წარმოიდგინეთ $200,000 პრემიას რომ პირდები, რას იზამენ, არ მიკვირს რომ შეეშინდებათ. მოდით ამ კონტექსტშიც კითხავთ, რამდენად შეიძლება მართლაც ასე ვთქვათ, ემუშავა ხაბეიშვილის შეთავაზება ძალოვანებისადმი. რა გავლენა შეიძლება ქონოდა ამ შეთავაზებას იგივე გედედეს თანამშრომლებს. იქნება ამის უფრო შეეშინდათ ქართულ ოცნებაში თუ შეძლებს საუბარი. თავარი ისიც უნდა ეშინათ მათ, ეს არის ის, რომ მათ საქართველოს ისტორიული არჩევანის შეცვლა მოინდომეს. იქ გედედეს თანამშრომელი როგორ მოიქცია, ახლა ბუნებრივია, როცა შენ თანამშრომელი ყავს მობილური მარტო იმით, რომ ეუბნები თვის ბოლოს ხალხს არ მოგცემ, თუ უკანონო დავალებას არ შეასრულებ და ვიღაცას არ გალახავ, თუ ვიღაცა იმაზე მეც შეთავაზებ, შენ იმ ადამიანს დაკარგავ და ესე იგი მორალური მომენტი და რაღაცა სამართლებრივი მომენტი ამ სივრცეში თვითონ ოცნებამ გააქრო. თვითონ დაახურდავა ყველაფერი ფულზე. ლევან ხაბეიშვილის განცხადება უფრო არის მასხრად აგდება ჩემი აზრით ქართული ოცნების სტანდარტის, მორალური სტანდარტის, რომელიც დღეს მას გააჩნია, ვიდრე მართლა რაღაცა რეალური შეთავაზება, იმიტომ რომ არავინ არ იცის რეალურად ის რაღაცას რო გააკეთებს ლევანი, რას მიცემს და რას არ მიცემს. ხო, ეს არ არის ის საჯარო დაპირება, რომელიც ვალდებულებას აჩენს და მე სამოქალაქო წესით სასამართლოში ვერცერთი თანამშრომელი ვერ უჩივლებს, რომ მე კარგად მომიქეცი და ამ საჯარო დაპირდა ფული ახლა რატო არ მაძლევსო. მაგაზე სასამართლო დავები ხო ვერ იქნება. თუ ლევანი არ მიცემს იმას რამეს. ამიტომ მე მგონია რომ ამ კუთხით ქართული ოცნებას არ უნდა შეშინებოდა, უნდა შეშინებოდა, იმიტომ რომ მან ეგზისტენციალური ეროვნული ინტერესი ხელყო საქართველოსი, ევროპული არჩევანი ხელყო და ამ ფონზე უკვე მასთან მიმართებაში კონფლიქტში შედის ყველა. მათ მორალური სახე დაკარგული გაქვთ.
4 ოქტომბერს იქნება ეს, მანამდე იქნება, ამის მერე იქნება. ქართული ოცნება უნდა დამთავრდეს და მალე უნდა დამთავრდეს. ამისი დროში გაწევა აღარ შეიძლება. ამ კონტექსტში განვაგრძოთ ახლა საუბარი, რა იცვლება პოლიტიკურ პროცესებში ამ ადამიანების დაკავებით, ეს კითხვაც მინდა დავსვა. უნდა შეიცვალოს თუ არა 4 ოქტომბრის თაობაზე 4 ოქტომბერთან მიმართებით არსებული გეგმა, ესეც კიდევ ერთი კითხვაა და აქვე საერთოდ რამდენად რეალისტური და განხორციელებადი იყო თქვენი აზრით ის, ასე ვთქვათ, გეგმა, რომელიც ჰქონდა პაატა ბურჭულაძის მოძრაობას, ლევან ხაბეიშვილს და ოპოზიციის გარკვეულ მე არა ვარ 4 ოქტომბრის ორგანიზატორთა რიცხვში და მე ამ გადამწყვეტ ბრძოლის დღეზე პასუხისმგებლობა თუმცა რამდენად რეალისტური გეგონათ ის ყველაფერი, რასაც გადამწყვეტ ბრძოლის დღე ესეთი იდეა თავისთავად არარეალისტური არ არის, იმიტომ რომ ეს იზიდავს იმ ადამიანებს, რომლებიც გვეუბნებიან, რომ დაანებეთ ხალხის რუსთავაზე სასეირნოდ დაძახებას თავი. და ასეთი არის უმრავლესობა ოპოზიციურ რიგებში, რომელთაც მიაჩნიათ, რომ გადამწყვეტ ბრძოლის დღე, ესე იგი შეკრება და ხელისუფლების დასასრული, ეს არის სწორი არჩევანი. ამ შემთხვევაში გულისხმება, რა თქმა უნდა, ის რომ სამართლებრივი საფუძველი ხელისუფლებასთან ამენის საუბრის უკვე არის. ესე იგი, ხელისუფლებამ უკვე ჩაიდინა დანაშაული, იქით უკვე არის სუბიექტი, რომელიც კონსტიტუციური სივრციდან არის გასული და ხალხს უნდა ამის შესაბამისი მოქმედება განახორციელოს. ამას ვერც ლევან ხაბეიშვილი და ვერც გედი ფოფხაძე ვერ დაგეგმავს და ვერ უზრუნველყოფს. ეს ან მოდის ხალხისგან, ან არ მოდის ხალხისგან. ჩვენ იქ 4 ოქტომბერი იქნება, 1 ოქტომბერი თუ 7 ოქტომბერი იქნებით ხალხთან, თუ არ ვიქნებით ხალხთან, თუ ხალხმა გამოუტანა განაჩენი ხელისუფლებას და თქვა, რომ ამ ხელისუფლებამ მე მიღალატა, ზურგი მაქცია, ჩემი კონსტიტუციური უფლებები დაარღვია და მე მაქვს უფლება ის რომ ჩავაჩოჩო, თუ ეს გადაწყვეტილება მიღებულია. ჩვენი ყოფნა ფორმალობაა. დაუშვათ მიიღო ხალხმა გადაწყვეტილება, რომ უნდა ჩააჩოჩოს ქართული ოცნების ხელისუფლება. ამ შემთხვევაში რა ხდება? აი მართლა მაინტერესებს პროცესების როგორ განვითარებამდე შეიძლება მივიდეთ. აი პირადად თქვენ გაშინებთ თუ არ გაშინებთ ის, ასე ვთქვათ, სცენარი, რომელიც შესაძლოა ამ შემთხვევაში განვითარდეს დედაქალაქის ქუჩებში და მთლიანად ქვეყანაში და ის გეგმა, რომლის მხარდაჭერისკენაც ცალკეული ოპოზიციური პარტია მოუწოდებს რაღაცა სასურველია და არასასურველია, მაგრამ თუ ხელისუფლება და მაგას მე ყოველთვის ვამბობ, სოფლიო ისტორია გვეუბნება მაგას, რომ რევოლუციები ხდება, იმიტომ რომ ხელისუფლებები ჩადიან ბოროტებას. რევოლუციები არ ხდება, იმიტომ რომ ვიღაცას ეს უნდა ან არ უნდა. ის რომ საუკუნეების მანძილზე მონათხრობელობა ცუდი იყო და მე სპარტაკმა ეს პროტესტი გამოცხადა და მიხვდა მონათხრობელი, რომ ჯობია სხვა ფორმით ურთიერთობა ადამიანებთან და მონათხრობელობა არასწორია. ამას საუკუნეები უძღოდა წინ, ხო? ეხლა მე რამდენჯერაც არ უნდა ვთქვა, რომ ეს ხელისუფლება ბოროტია და უნდა პასუხი გავცეთ, სანამდე საზოგადოებრივი აზრი ამაზე არ თანხმდება და კონსენსუსი არ დგება საზოგადოების დონეზე, მანამდე გადამწყვეტ ბრძოლის დღე არ განხორციელდება. ის რომ ლევან ხაბეიშვილმა ამ პაატა ბურჭულაძემ ნებისმიერმა ადამიანმა თქვა, რომ მოდით ეს გადამწყვეტ ბრძოლის დღე იყოს ეს დღე, ეს არის მათი ინიციატივა, მაგრამ ეს დღე დაიქცევა თუ არა ასეთად, ამას განსაზღვრავს საზოგადოება. მე მგონია რომ ამის წინაპირობები არსებობს. ხო, მით უმეტეს, მაშინ კიდევ ერთი კითხვა, ხელისუფლების ქუჩის მიერი გზით შეცვლაზე სწორება. გულისხმობს თუ არა ისეთი სცენარის დაშვებასაც, რასაც ქვია სამოქალაქო დაპირისპირება. ჩვენ ხედავთ, რაც ხდება, ხო, ბოლო დღეების განმავლობაში ნეპალში, ხალხმა მთავრობა, ესე ვთქვათ, ძალისმიერი გზით დაამხო, გადაწვეს პარლამენტის შენობა, არ ვიცი, სრული ქაოსი და ესე ვთქვათ, უმართავი პროცესები ხდება, მიმდინარეობს ამ დრომდე ქუჩაში. ბოლო დღეებია, სხვათა შორის, სოციალურ ქსელში ხშირად მხვდება როცა ქართული ოცნების ასე ვთქვათ პროპაგანდისტებად მოაზრებული და შეფასებული პირები აზიარებენ ძალიან აქტიურად იმ ვიდეო კადრებს, რომელიც ასახავს ნეპალში განვითარებულ მოვლენებს. როგორ ფიქრობთ, რა არის ამ ვიდეო კადრების გავრცელების მიზანი? არის თუ არა მიზანი ის, რომ უთხრან საქართველოს მოქალაქეებს იგივე განმეორდება ჩვენს ქვეყანაში საქართველოში თუ დაუჯერებთ ოპოზიციის იმ ნაწილს, ვინც ქუჩაში არასწორი აქცენტია. ნეპალში რაც ხდება არის მთავრობის ბრალი. იმ მთავრობამ ტყვია ესროლა ხალხს. ეს პროცესი ნეპალის მთავრობის მიმართ აი ესეთი დამოკიდებულების არ დაუწყია ხალხს. ეს წამოვიდა იქიდან.
ეხლა უახლოესი ისტორია ხო მე ხო მანდამეს ლუდოვიკოს და ნიკოლოზის მეორეს მაგალითები არ ჭირდება გუშინდელ ამბავზეა ხო საუბარი ნეპალის მთავრობა მიიყვანა ხალხი იმ კონდიციამდე რომ ასე მოქცეულიყო ხალხი ეხლა ესენი ამბობენ იგივე არ გაუკეთოთო და ისინი რატო აკეთებენ იგივეს რასაც აკეთებს ნეპალის მთავრობა რატო იჭერენ ხალხს ტყუილა რატო აყალბებენ არჩევნებს რატო მიყავთ საქართველოს რუსეთისკენ საქართველოს წაყვანა ხო ღალატია არჩევნების გაყალბება ხო ხელისუფლების უზურპაცია პოლიტპატიმრები რო ყავს და სინდისის პატიმრები რო ყავს ეს ხო დანაშაულია აი მზიამაღლობელი რო ციხეში ზის ერთი დღეს რო მზიამაღლობელი ჯდა ციხეში ხო ქალბატონი რომელსაც არაფერი ისეთი არ დაუშვებია მთელი ჩვენი კულტურული და ღირებულებითი სისტემა გადაატრიალეს იმ ტიპებმა რომლებიც იძახიან რომ ტრადიციული ღირებულებების მომხრე ვართო ქალბატონი რომელმაც კარგი სილა გააცნა პოლიციას რომელიც სუდად იქცეოდა მოდი ობიექტურები ვიყოთ ხო და კარგი უსაყვედუროოდ რაღაცა დაბაჯარი მო ციხეში ზის ადამიანი აი ამას ყველაფერს ესენი აკეთებენ მე ამბობენ რომ ნეპალი გვინდა კაცო ნუ მელაპარაკები სტაბილურობაზე რა რამიშვილის ცნობილი ის რო იყო სტაბილურობა თავში უწყავს ვიღაცა და მე უნდა სტაბილურობა ხო შენ ნეპალი გინდა მე არ მინდა ნეპალი წინაპირობებს ესენი ქმნია მე რატომ უნდა მინდოდეს მე გეუბნებით რა არის პოლიტიკური კრიზისის გამოსავალი ხო დანიშნულ ახალი სამართლიანი არჩევნები ჩაატარონ ეუთოს მონაწილეობით და საერთაშორისო ორგანიზაციების მონაწილეობით გამოუშვან პოლიტპატიმრები და პოლიტიკური კრიზისი მოიხსნება მაგრამ ესენი არათუ ამ გზაზე არ მიდიან ახალ არჩევნებს აყალბებენ უკვე ყველამ ვიცით რომ თვითმმართველობის არჩევნები ყალბდება ეს სრული ფარსია თვითმმართველობის არჩევნები და აი მარაზმია რაც ხდება ძებლებად აიყვანეს პოლიტიკოსები და პირდაპირ გვევაჭრებიან აი დაჭერებით პირდაპირ გვეუბნებიან თუ თქვენ არ შეწყვიტავთ ოპოზიციურ აქტიურობას თქვენ ჩვენ დაგიჭერდა მაპატიეთ მაგრამ მე თუ 9 წელი ოპოზიციაში ვიყავი ნაციონალურ მოძრაობასთან რა რაიმეს ისეც აკეთებდა რასაც ეს არ აკეთებს და რაიმე კეითი ბატონ გედევან ეს თემა რომ შევაჯამოთ რაზეც ვსაუბრობდით ჯამში ღრმად პოლარიზებული არა მხოლოდ პოლიტიკური გარემო არამედ საზოგადოება პოლიტიკური შეხედულებების გამო ისე სცემს ერთი ადამიანი მეორეს რომ შეიძლება ითქვას ვერავინ და ვერაფერი აკავებს ეს მოცემულობა რა საფრთხის წინაშე აყენებს ქვეყანას და ეს საფრთხები თუ არის პოლიტიკური ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის მხრიდან შეფასებული და აწონილ-დაწონილი ესეც მაინტერესებს კიდევ ერთი მაგალითი და სხვა შორის თვითონ ქართული ოცნება უსვავს ამ მაგალითს ხაზს როგორც ვიცით გუშინ გახდა ცნობილი რომ ამერიკაში უნივერსიტეტში გამართულ ღონისძიებაზე მოკლეს კონსერვატორი აქტივისტი ჩარლი კირკი. აი დღეს ქართული ოცნების პირველი პირებისგან მთელი დღეა ვისმენთ შეფასებებს რომ მისი სასტიკი მკვლელობა ზიზღის და დეჰუმანიზაციის რიტორიკის პირდაპირი შედეგია. არის თუ არა ეს ასე? ძალადობრივი ენა არის თუ არა საქართველოს პრობლემა? ესეც როცა შენ მილიონებს იპარავ ბიუჯეტიდან როცა მილიონებს იპარავ არა ეს არის ცინიზმი ოცნების აქტივისტები და მათი წრერო ამას ლაპარაკობს ეს არის ცინიზმი იმიტომ რომ მაგენი არიან ბიუჯეტის ვირთხები ბიუჯეტის ძარცველები ესე ბიუჯეტი უნდა ძარცვონ მოსახლეობა გაჭირებაში უნდა ყავდნენ პუტინს უნდა ემსახურონ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა საფრთხის წინაშე უნდა დააყენონ ევროპული არჩევანი უნდა წაგვართვან და ჩვენ მე აი ნეპალით უნდა შეგვაშინონ ნეპალი კი არა აი მუცფერად გეტყვი ხო აი არაბის მაგათი არაბის ფიზიკური განადგურება არ მეწყინება რა ივანიშვილი არის ჩემთვის ნაძირავა აი ბოლომდე გეუბნებით მაგას გარიწარია და თუ ივანიშვილს ბენზინს გადაასხამენ და ცელს წაუკიდებენ მე არ მეწყინება აი გულწრფელად გეუბნები მაგას ხო მაგრამ ამ ზუსტად არანერი მაგრამ აქ არის კითხვა აი ამ ტიპის ხო და მაგათმა გაჩნდეს ეს ემოცია ეს გედიფოკუსი სამხალხო დაპირისპირებების საბოლოო ჯამში იქ აგვიწევი ერთად ურთიერთობა გქონია დავლაპარაკები ახლა კაცმა მივყანა ამ კონდიციამდე რომ ამას გეუბნები ხო მე რაც მაგისი ტყუილები მახსოვს რაც მაგის გადაგდება რაც მაგისი აი ბელანერის სიბინძურე მახსოვს თვალში ასე გიყურებდა და გატყუებდა და სიბინძურებს აკეთებდა ხალხი უკანონოდ ციხეებში ჩასვა მურუსიძეების და ჩინჩალაძების ძევლად აიყვანა საქართველოს და პუტინთან წაიყვანა კაცია მაგის მერე და რა მორალზე მელაპარაკება მაგის რატო და რა ნეპალით მაშინებენ ბიზინა იმაშვილი არის ნაძირალა და ვინც მაგას ემხრობა ისინიც არიან ნაძირალები და ეს ემოცია მაგათმა გააჩინეს ჩემში ეს არ არის ემოცია რომელიც ჩემგან მოდის რატომ უნდა მქონოდა ეს ემოცია ხო მაგათმა შექმნეს და ეხლა ამბობენ რომ არა გაქრეს ეს ემოცია, ნუ იქნება ეს ემოცია, ნუ ვეზიზღებით ხალხს, ნუ ვეზიზღებით კონკრეტულად ამის. ეს ზიზღი, რაც მე მაგ ივანიშვილის და მაგისი გარემოცვის მიმართ არის ბუნებრივი გამოწვევი მათი ქცევისგან, მათი მორალისგან და მათი თანმიმდევრობისგან. ამიტომ ამ ცინიზმს თავი დაანებონ და მიხვდნენ რომ ისინი აჩენენ ამ აგრესიას და მურტალოს ციტატით ვეტყვი რა ყველა თავის თავს თვითონ იკლავს რა. ამიტომ ძალიან ურჩევ გამოუშვან პოლიტპატიმრები და დანიშნულ ახალი არჩევნები. მე
მათ მიმართ ძალადობას არ განმახორციელებ, მაგრამ ისინი იმსახურებენ ყველანაირ ძალადობას. კეთილი ეს თემა შევაჯამეთ. ახლა კიდევ ერთი საკითხი და მე უკვე ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი შემოგვერთდება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დღეს ყოფილი მაღალჩინოსანი თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძეც დააკავა და ახლა მოდით ეს თემაც შევაფასოთ ყოფილი მინისტრის თანამდებობის ბოროტად გამოყენებას და განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხების მითვისებას ედავებიან. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 9-დან 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ხა ბურჭულაძე და დღეს ამას ბევრი უსვამდა ხას არის ყოფილი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის გარემოცვის წარმომადგენელი. შესაბამისად, აქ ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, რამდენად შეიძლება სუსი მივიდეს ირაკლი ღარიბაშვილამდეც. კარგა ხანია ამის მოლოდინი პოლიტიკურ სპექტრში, თუმცა რა განწყობა გაქვთ პირადად თქვენ და მეორე მხრივ როგორ ფიქრობთ, რა განწყობაზე შეიძლება ახლა იყოს ყოფილი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი? ასე ვთქვათ, პასაჟისთვის მაგრამ ეს გულწრფელი და ბუნებრივი ემოცია. მე მიმეჩნია, რომ ეს ყველაფერი, აი ივანიშვილმა რომ ყობახიძის ელიტა შექმნა და ეს პოლიტიკური ელიტა აქცია ყობახიძესნაირ მედრობემ ლიქნელი და ყველაფრის კადრებელი ადამიანები, ამაში იყო თავისი ლოგიკა რა. მე რაღაცა საკითხებზე ჩვენ მეგობრობდით მე და ირაკლი ღარიბაშვილი, რაღაც საკითხებზე განსხვავებული აზრს ვქონია და რაღაცა ეტაპებზე მე საჯაროთაც გამიკრიტიკებია ირაკლი ღარიბაშვილი. მგონია რომ პოლიტიკოში ეს აბსოლუტურად ნორმალური და სტანდარტული მოვლენებია, მაგრამ ჩვენ 12 წელს ვიყავით ერთად და რაღაცა საერთო ემოცია და იდეა გვაკავშირებდა. დღეს მე არ გამომრიცხავ რომ ბატონი ჯუანშერი იყოს კორუმპირებული. არ გამომრიცხავ, არა მაქვს მაგის საფუძველი, ასე კატეგორიული იყო, მაგრამ მე ხო ვხედავ რა სტანდარტით უდგება ივანიშვილი, ის კორუფციას და კორუმპირებულებს კი არ ებრძვის. ის ებრძვის იმას, რომ ვიღაცამ შეიძლება მისი საერთო ეს ინტერესი და საერთო დიქტატი არ გაიზიაროს და ამის გამო შეექმნას დისკომფორტი. აი ეს არის ჩემთვის მიუღებელი. საბოლოო ჯამში ივანიშვილი ველაპარაკება იმ ტექსტით და იმ ენით, როგორც ცნობილ იგავარაკში მგელი კრავს. აი ეს არის მისი ბოლო ფრაზა რა, როცა კამათში შევდივარ და ვეუბნებით რომ ხალხმა რა დააშავა, ხო, ამ შემთხვევაში ხალხი რატო უნდა იყოს დაზარალებული და ხალხი რატო უნდა კარგავდეს ევროპულ არჩევანს, ვიზა ლიბერალიზაციას, რაღაცა სიკეთეებს და საუკუნების მანძილზე ევროპისთვის ბრძოლას. აი ამ ყველაფერს ხალხი რატო უნდა კარგავდეს. ამაზე ბიძინა ივანიშვილი გვეუბნება რომ თქვენი შეჭმა რომ მინდაო მიზეზად ესეც კმარაო და მეტი მიზეზები აღარ მჭირდება. იმას უნდა ბატონობა საქართველოში, ხო? ეს არის მისი განსაზღვრელი мотивация. მე მიმაჩნია, რომ ეს мотивация, რაც მას გააჩნია, ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. და ჯუანშერს მიადგება, ირაკლი ღარიბაშვილს მიადგება, ვის დაიჭერს, რა мотивация დაიჭერს, უკვე მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ის არ იჭერს, იმიტომ რომ ვინმე კორუმპირებულია. ხან მე შეიძლება დამიჭირონ მიუხედავად იმისა, რომ აი ნულოვანი ქონებრივი დეკლარაცია მაქვს და ერთი თეთრი არანაირი სარგებელი არ მიმიღია პოლიტიკური ცხოვრებისგან. მაგრამ ამათთვის დღეს ეს არის მთავარი, რომ საერთო დიქტატში მოაქციონ ყველაფერი და რუსეთს შეაბარონ საქართველოს. ამიტომ ყველა ვინც ამ რეჟიმს დაუპირისპირდება, ყველა ვისთანაც ეს რეჟიმი შედის კონფლიქტში, ავტომატურად ხდება ჩვენი ბუნებრივი მოკავშირე. ეს სამწუხარო თუ საბედნიერო რეალობაა და ივანიშვილს ეს განაჩენს გამოუტანს და ყველა ვარიანტში დამთავრდება მაგისი უმსგავსობა, რომელსაც ის ჩადის აი ბოლო პერიოდში. მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო დაიყავით ჩვენი სტუმარი გედევან ფოფხაძეს დავემშვიდობებით. ახლა კი შემოგვერთდება გიორგი რუხაძე, სტრატეგიული ანალიზის ცენტრის დამფუძნებელი და შესაბამისად სწორედ მასთან განვაგრძობთ მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხებზე საუბარს, თუმცა იქამდე მოდით რამდენიმე სიახლეს გაგაცნობთ, მაგალითად ფილარმონიიდან კახა კალაძის შტაბის მიმართულებით მიმდინარეობს საპროტესტო მსვლელობა და აქვე განცხადებები და შეფასებები, რომელიც კეთდება ლევან ხაბეიშვილის დაკავების კონტექსტში. ხაბეიშვილის ადვოკატი ბრალდება ედავება საჯარო შეთავაზებას, სადაც საუბრობდა სამომავლოდ ხელისუფლების ჯილდოზე პოლიციელების მიერ მოვალეობის კეთილსინდისიერად შესრულებისთვის ქრთამის შეთავაზებას ამის შეფუთვა აბსურდულია. გიგა ბოკერია ხაბეიშვილი გამორჩეულად აბსურდული საბაბით დააკავეს თვენახევრის წინანდელ განცხადებაზე. ივანიშვილი აგრძელებს პოლიტიკურ რეპრესიებს. ანა წითლიძე ვაორმაგებ და $400,000 ვთავაზობ ძალოვანს, რომელიც არ დაარბევს საკუთარ მოქალაქეებს. სპექტაკლი, რომელიც დადგეს, მიუთითებს, რომ ოლიგარქს 4 ოქტომბრის და მშვიდობიანი რევოლუციის ისტერიულად ეშინია.
და პეტრე ცისკარიშვილის პოზიციაც მოვისმინოთ და შემდეგ უკვე გადავალ ჩვენ სტუმართან ინტერვიუზე. პეტრე ცისკარიშვილი, ეს არის აბსურდული, ეს ქრთამი არ არის ლეგალური მექანიზმია, რომ ჯილდო გამოეწეროს სახელმწიფო მოხელეს. ეს არის პოლიტიკური დაკავება, რათა ველი მოასუფთავონ და ივანიშვილმა შვიდად დაიძინოს. ეს როგორც გითხარით არის უკვე პეტრე ცისკარიშვილის შეფასება და ვუბრუნდებით სტუდიას და ჩვენს კიდევ ერთ სტუმარს გიორგი რუხაძეს, რომელიც დღეისთვის ასე ვთქვათ ბოლო სტუმარი იქნება. ბატონო გიორგი, გამარჯობა და მადლობა რომ შემოგვერთით. მოგესალმებით ტელემოყოლებელს მივესალმებით. ბატონ გიორგი, რა თქმა უნდა, გადაცემის დასკვნით ნაწილსაც ვიწყებთ დღის მთავარი პოლიტიკური თემის შეფასებით. დაკავებულია ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ლევან ხაბეიშვილი და მასთან ერთად კიდევ ერთი პოლიტიკოსი მურთაზ ზოდელავა. ეს ყველაფერი კი ხდება იმ ფონზე, როცა ქართულ ოცნებას შეიძლება ითქვას, რომ საპატიმროებში ისედაც მრავლად ყავს პოლიტიკური ოპონენტები. მუდმივად გვესმის განცხადებები, რომ ქართული ოცნებისთვის პოლიტპატიმრებად შეფასებული პირები ციხეში ეს არის მძიმე ტვირთი. თუ კი ეს ასეა, მაშინ რა ახსნა შეიძლება ასე ვთქვათ მოეძებნოს კიდევ ორი ოპონენტისთვის ხელბორკილების დადებას? კეთილი, მე მინდა მხარდაჭერა გამოუცხადო ბატონ ლევანს და ბატონ მურთას, ყველა პოლიტპატიმარს, ყველა სინდისის პატიმარს და თქვენ კითხვაზე პასუხი არის ის, რომ აქ რა თქმა უნდა ბუნებრივ და ჩვეულებრივ ვითარებაში, როდესაც ივანიშვილის ძალაუფლებას საფრთხე არ ემუქრება, მაშინ ბუნებრივია ის შეეცდება, რომ არ დაიჭიროს და საქმე არ გაირთულოს. მაგრამ აქ ხო ასე არ არის საქმე, რეალურად მას მიტაცებული აქვს ხელისუფლება, მას აქვს ძალაუფლება, რომელიც მას არ ეკუთვნის, მოსახლეობის უმრავლესობას მისთვის ეს არ მიუნიჭებია, საერთაშორისო საზოგადოების უდიდეს უმრავლესობას არ უღიარებია ეს ყველაფერი, უკანონოდ ახლა აქვს ეს ყველაფერი მიტაცებული და შესაბამისად რაც ემუქრება ამ ყველაფერს და ბუნებრივია პოლიტიკური ლიდერები პრობლემაა ხო ამ გზაზე. შესაბამისად როდესაც სასწორზე დევს საფრთხე ივანიშვილის უკანონო ძალაუფლების თუ თავის ატკივება იმით რომ პოლიტიკური ლიდერები დაიჭიროს, ამ მეორეს აკეთებს იქიდან გამომდინარე რომ მიაჩნია რომ თუ გაექცა ხელიდან ეს პროცესი ის ძალაუფლებას დაკარგავს. რა თქმა უნდა თქვენი ლოგიკა აბსოლუტურად მართებულია და რა თქმა უნდა პრობლემაა პოლიტიკური ლიდერი ციხეში. მაგრამ უფრო დიდი პრობლემაა მისთვის პოლიტიკური ლიდერი გარეთ, ან ლიდერები გარეთ, რომელსაც მიყვება საზოგადოება და რომელიც გაცხადებული აქვს რომ აპირებს რომ დაასრულოს მისი მმართველობა. შესაბამისად, რამდენად შეიძლება ხაბეიშვილის დაპატიმრებას ერთგვარად, არ ვიცი ხა ცუდი ფორმულირება შეიძლება გამოდის, მაგრამ გამართლებაც მოუძებნოს მმართველმა პარტიამ იმ თვალსაზრისით, რომ შეაფასოს როგორც ქართული ოცნების მცდელობა, ასე ვთქვათ, წინასწარ გადააზღვიოს პროცესების მოსალოდნელ გამწვავებასთან დაკავშირებული რისკები და თუ კი ასეთი რისკები არსებობს და ალბათ არსებობს და ამაზე მათ შორის ექსპერტებიც საუბრობთ, არის თუ არა სახელმწიფო ვალდებული, ასე ვთქვათ, პრევენციულად იმოქმედოს, როცა ხო, აი, არის იმის რისკი, რომ პროცესები შეიძლება გახდეს უმართავი. ხო, ახლა დავიწყოთ იქიდან, რომ რანაირი რისკიც არ უნდა არსებობდეს, რისიც არ უნდა არსებობდეს, ადამიანი სანამ დანაშაულს ჩაიდეს, მანამ მის დაპატიმრება არ შეიძლება. ანუ ყველაზე ცუდი კაცი დედამიწის ზურგზე, ვინც არ უნდა იყოს. რო ვიდგე ახლა ეთერიდან რო ვიძახო რომ ამას მოვკლავ, იმას დედას უტირებ, იმას თავს მოვჭრი, ეს არ არის დანაშაული, ჩადენილი. ხო შესაბამისად ახლა რომ მოვარდნენ და დამიჭირონ, და ეს ყველაფერი გაამართლონ იმით რომ მე რა ვიცი კაცო იქნება მართლა ვიღაცა ვიღაცის კვლავა ქონდა დაგეგმილია. ესე ხო არ არის. შესაბამისად ის ბრალდებები რითიც ხაბეიშვილი და მით უმეტეს ზოდელავა დაიჭირეს არაფერ კავშირში არ არის საერთოდ არც ქვეყნის უსაფრთხოებასთან და არც საერთოდ სამართალთან. აი რანაირად შეიძლება პოლიტიკოსის მხრიდან ამ ტიპის განცხადება, როგორცაც ლევანი აკეთებდა, რომ თუ პოლიცია ხალხზე არ იძალადებს, ჩვენ როცა ხელისუფლებაში მოვალთ, მათ ფული დავაჯილდოვებთ, ეს რანაირად შეიძლება იყოს ქრთამის შესავაზება ან მიცემა. ეს არის პოლიტიკური დაპირება, იგივე საკეთებდა
უარეს ალბათ ბიძინა ივანიშვილი, როდესაც ყოველი არჩევნების წინა არჩევნებამდე პირდება საზოგადოებას რაღაც ფულად პრიზებს, ხო? ან კი არ პირდება უწესებს სინამდვილეში. თქვენ გახსოვთ ივანიშვილმა რომ მილიონი ლარი გამოუყო ოპოზიციის ლიდერებს 2012 წელს. გახსოვთ ეს ამბავი? აგერა ალეკოელისაშვილმა ისიც კი გაიხსენა რომ უფასო ფულს დაუპირდა ბიძინა. ხო, უფასო ფული ზოგადი ამბავია, აი კონკრეტულ რამეს გეუბნებით, ანუ კაცმა პირდაპირ თქვა რომ ყველა ოპოზიციის ლიდერის რომელიც მე შემომიერთდება მილიონ ლარს მივცემ. მე როგორ განვითარდა ეგ ამბავი არ ვიცი, არავის არაფერს არ მისცემდა ეგ დარწმუნებული ვარ. მაგრამ ეგ განაცხადი გააკეთა. ის ზოგადად კი არ თქვა რომ აქ ლაპარაკი ხაბეიშვილის შემთხვევაში, ანუ ეს გრთამი იმიტომაც ვერ იქნება, რომ ისინი პოლიციელს რამეს კანონსაწინააღმდეგოს კი არ თხოვდნენ პირიქით. ასე თქვა, ეს ხალხი ეუბნება პოლიციელებს, რომ თქვენი საქმე გააკეთეთ, უკანონო ბრძანება არ შეასრულოთ, თავები არ გაგვიტეხოთ, ძვლები არ დაგვილეწოთ, შვილები არ მოგვიკლათ ცემით. და ამისთვის დაგაჯილდოვებთ. ის კი არა რომ რამე რაღაც ბიძინა ჩამოვაგდეთ იქიდან, ან რა ქვია კობახიძეს თავი გადახოტრეთ, ანუ რამე ასეც კი არ ეუბნებოდ, ანუ საქმე კარგად გააკეთეთ, კეთილსინდისერად გააკეთეთ და ამის გამო როგორ შეიძლება ადამიანი დაიჭიროს. მაგრამ უყურეთ, სინამდვილეში ხო მართლა ესე მარტივად არ არის ეს ყველაფერი და სინამდვილეში რატომაც უკანონოდ აბსოლუტურად დააპატიმრეს ორივე ადამიანი და სხვა არაერთი ამის მიზეზი არის ის, რომ ივანიშვილს ელანდება ყველა სივრცეში ის, რომ მას წაართმევენ ძალაუფლებას და ის ყველანაირი საშუალებით, მათ შორის პროკურატურის, სუსის და ასე შემდეგ უკანონო გამოყენებით ცდილობს, რომ ეს ძალაუფლება შეინარჩუნოს. გასაგებია, ბატონ გიორგი. ამასთან გვაქვს საქმე და არა იმასთან, რომ რაღაც თავი დაიზღვიეს. რა თავი დაიზღვიეს? ეგრე როგორ შეიძლება ასე ადამიანის დაპატიმრება, სანამ დანაშაული არ აქვს ჩადენილი, წინასწარ რომ დაიჭირო, რა? კარგი. ბატონ გიორგი, დღეს თავდაცვის ყოფილი მინისტრის ჯუაშენ ბურჭულაძის დაპატიმრების შესახებაც გვამცნოს უსმა და ახლა მინდა რომ ჩემი შემდეგი კითხვა დავსვა ერთდროულად ხაბეიშვილის და ბურჭულაძის დაპატიმრების კონტექსტში. არ ვიცი ეს კონტექსტი რამდენად სწორია, ამაზე თქვენ გვიპასუხეთ. და რატომ მინდა რომ ეხა ეს კითხვაც დავსვა? კარგა ხანია ბოლო პერიოდის განმავლობაში ქართული ოცნების ლიდერები ბევრს საუბრობენ ლევან ხაბეიშვილსა და ქართული ოცნებიდან წასული ყოფილი მაღალჩინოსნების კავშირზე. შესაბამისად, რამდენად შემთხვევითია თქვენი აზრით ერთსა და იმავე დღეს ლევან ხაბეიშვილის და ჯუანშერ ბურჭულაძის დაპატიმრება და სუსის მიერ ამის შესახებ ერთ ბრიფინგზე საუბარი, ხედავთ თუ ვერ ხედავთ ურთიერთკავშირს და არ ვიცი, ხომ არ შეიძლება ეს ყოფილიყო სიგნალი და გაფრთხილება ირაკლი ღარიბაშვილის თუ გრიგოლ ლილუაშვილისთვის. საიდან დავიწყოთ, ანუ ეს ერთ დღეს ამ ყველაფრის გაკეთება დამთხევა ვერანაირად ვერ იქნება. ანუ რაღაც კავშირს ხედავთ. ჯუანშერ ბურჭულაძე არცად არ გარბოდა და არც ასე ვთქვათ ლევან ხაბეიშვილი და თან ახლა იმაზე თუ დავიწყეთ ლაპარაკს, რომ სასწრაფოდ დააკავეს ან ერთიან ან მეორე, ხაბეიშვილმა ეგ განცხადება, რომელსაც ედავებიან ერთისთვის თუ თანახევრის წინ გააკეთა ეთერში თუ არ ვცდები. ხო, შესაბამისად. რამდენიმე კვირის წინ. ხო, ეგ თუ დანაშაული იყო, მაშინ რა ვიცი, მეორე დღეს დაეკავებინათ. თუ მიმალვის საფრთხე იყო, მაშინ მე უნდა დაეკავებინათ. ესე იგი არ ყოფილა მიმალვის საფრთხე, ეს ადამიანი დადიოდა ამ განცხადებაზე მეორებდა თუ რა იყო, ანუ თუ დაუთვალეს, აი მეხუთეჯერ რო გააკეთა, მერე დააკავეს, ხო? ხო, ასე რომ მე მგონია, რა თქმა უნდა, ეს დამთხევა არ არის, ოღონდ ერთმანეთთან რამდენად კავშირში არის ეს ორი რაღაც, ან რამდენად იღებდა ხაბეიშვილი ბურჭულაძისგან ინფორმაციას ჯუანშერის ხო. ხო, აქ მე, ასე ვთქვათ, კავშირს ვერ ვხედავ. კავშირს ვხედავ იმაში, რომ ეს საინფორმაციო ოპერაცია იყო ერთ დღეს გაკეთებული. ალბათ მიზანი იყო ის, რომ რაღაცნაირად გადაეფარა ამ ორ რაღაცას ერთმანეთი, კვლავაც ასე ვთქვათ, გადღვება მომხდარიყო საინფორმაციო, ანუ ამ ორი ახალი ამბის ერთმანეთში და თავისი მომხრეებისთვის ცალკე აღებული დიახ და აი, აგერ ის რა ქვია, ხაბეიშვილი დავიჭირეთ, მართალია რისთვის დავიჭირეთ, ჯერ არ ვიცით, მაგრამ დავიჭირეთ, მაგრამ სამაგეროდ აგერ ბურჭულაძეს დავიჭირეთ, ანუ მარტო ოპოზიციას კი არ ვერჩით. კაცო, ჩვენ ყოფილ მინისტრებსაც ვერჩით. ხო, ასე რომ ეხა ერთმანეთთან რამდენად კავშირშია ეს ყველაფერი, ანუ მე ეს არ ვიცი და ვერ დავიწყებ ეხლა ამის მტკიცებას, მაგრამ
ეს რომ რაღაც რუსულ სტილში საინფორმაციო ოპერაცია ამდვილად ცალკე აღებული თავდაცვის ყოფილი მინისტრის საქმეს რაც შეეხება ამაზეც ჩაგეკითხებით ვის ელაპარაკება ჯუანშერ ბურჭულაძის დაპატიმრებით ქართული ოცნება და სუსი ელაპარაკება პერსონალურად და მხოლოდ ჯუანშერ ბურჭულაძის თუ მასთან ერთად ესაუბრება ქართული ოცნებიდან წასულ სხვა ყოფილ მაღალჩინოსნებს და მე ირაკლი ღარიბაშვილის გვარი ვახსენე ისე როგორც გრიგოლი ილუაშვილი და მაინც აი მათთან ესე ვთქვათ მათ კონტექსტში და მათი სახელების და გვარების ირგვლივ მინდა რომ ვიტრიალო. კი, აი ეგ ვარაუდი, რასაც თქვენ ამბობთ, უფრო ახლო არის ჩემი აზრით სინამდვილესთან და მეც გაგეთანხმებით იმაში, რომ ეს არის ერთგვარი რაღაც კლანური ბრძოლა. ივანიშვილი რაღაც ერთგვარად გასულია მომსახურების ზონიდან რაღაც თვალსაზრისით ეს ძალაუფლება გადააბარა თავის ახალ ფავორიტს ყობახიძეს და შესაბამისად ახლა მიმდინარეობს ბრძოლა ღარიბაშვილის ანუ ღარიბაშვილს უკან ძალაუფლება აღარ აქვს ანუ ის ხალხი რომელიც ღარიბაშვილის კადრებად მოიხსენიებოდა მათ შორის ბურჭულაძე და სხვათა შორის ძველი ბიძინას ასე ვთქვათ თან დაკავშირებული ადამიანებს ნელ-ნელა ხდება მათი გარიყვა აი ამ ველიდან ძალაუფლების ველიდან და ყობახიძე ცდილობს რომ ასე ვთქვათ მთლიანად მან დაიქვემდებაროს ყველა ძალაუფლების ცენტრი რა თქმა უნდა ის ივანიშვილის ასე ვთქვათ გოშია მისი ბრძანებების შემსრულებელია ოღონდ მის ქვევით ის ცდილობს რომ მას კონკურენტი აღარ ყავდეს და რაღაც ძველი ნარჩენები ღარიბაშვილის ასე ვთქვათ გაანადგუროს ახლა მე დარწმუნებული ვარ ესეც ვთქვათ ვარაუდია ჩემი მაგრამ ანუ აი თუ შეხედავთ რა ტიპებთან გვაქვს საქმე ღარიბაშვილი და ყობახიძე ეს არის ორი აბსოლუტურად სხვადასხვანაირი პროტოტიპი ძალაუფლებაში მყოფი ადამიანის და დარწმუნებულია ვარ რომ ისინი აბსოლუტურად ვერ იტანენ ერთმანეთს იმიტომ რომ ორი უკიდურესობაა ხო აი ღარიბაშვილი შეიძლება ვინმეს მოწონდეს ვინმეს არა როდესაც ის იყო პრემიერ-მინისტრი სხვათა შორის მე კითხვის ნიშნავს ვერ დაავსვავ ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის ლეგიტიმურობაზე რაზეც ყობახიძეზე პირდაპირ ვიტყვი რომ ლეგიტიმური პრემიერ-მინისტრი არ არის მაგრამ აი ღარიბაშვილი სხვა ისტორია იყო მაგრამ უყურეთ ღარიბაშვილი რა ტიპაჟი იყო აი ეხლა ქართული ოცნება რასაც ამბობს რომ აი კაცია ქალია იქ რაღაცა ეკლესია ქრისტიანობა ტრადიციები ღარიბაშვილი აი ამ რაღაცაში მართლა ჯდებოდა მართლა ესეთი ტიპი იყო ხო რომ აი რაღაცა შვილები იქ ჩააცილა პენსილვანიაში თვითმფრინავით იქ ცოტა კორუფცია იქ რაღაც კახური კლანი რომ ყველა ჩემები კარგად იყვნენ ეგეთ ქართული ტიპაჟი იყო ხო მაგრამ აი ყობახიძე მეორეს მხრივ არის აბსოლუტურად განსხვავებული არაფერი ქართული ყობახიძეს არ აქვს არც აი ისეთი თვისებები აქვს რაც ტიპიურ გრუზინს არ აქვს აი რაღაცას რაღაცა დაკმართლა დაკომპლექსებული რაღაც აბსოლუტურად ღირსებისგანაც და ღირებულებებისგანაც და ტრადიციებისგანაც და ყველაფრისგან დაცლილი ტიპაჟი რომელიც რაღაცა გერმანელებმა 10 წელი ავარჯიშეს რაღაცაში რა ანუ იურისპრუდენციაში და ეხლა ეს ტიპი ცდილობს რომ გაანადგუროს ის რომელიც ზულდა თავისი არსით რა ბოლომდე ჩემი აზრით სავარაუდოდ ესეც არის რა პირადი სიძულვილია ხო აი ყობახიძის ნაირებს დღეს არა და როგორი ნიშანდობლივია დღეს ყობახიძე აკეთებდა ესეთ კომენტარს სადღაც მიუსწარი რომელიღაც საინფორმაციოში და ამბობდა ესეთ რაღაცას რომ დემონსტრანტებზე საუბრობდა ქალებზე რომ ეგო ესენი რა არისო დაკომპლექსებული ხალხიო რომ ქალოია კაცებიო თუ ანუ კაცქალებიო თუ კალკაცებიო აი რაღაც ეგეთ რამს ამბობდა იმ ახალგაზრდებზე რომლებიც იქ მოკაცო ქალები და მოქალებიო და მოქალო კაცებიო და აი თან აი დაკომპლექსებული აი ყობახიძეს რომ შეხედეთ რომ საუბრობს რა თმებს რომ ისწორებს რაღაცა ქარი რო უბერავს და ეს თავზე რო ულაგია ორივე ხელი აი კორექტული არ არის ხარა დედას კი არ ვაგინე სხვათა შორის იმსახურებს მაგრამ დედას არ ვაგინე უბრალოდ ვამბობ ეგ ტიპი ლაპარაკობს ვიღაცის დაკომპლექტო და ვიღაცა არისო ქალოიაო აი რა თუ ხო და ანუ მაგას ვამბობ რომ ანუ თვითონ აი ყობახიძე არის ყველაფერი ის რაც არის არაქართული თავისი არსით და
ებრძვის ფსევდოქართულს, რომელსაც თითქოს უნდა რომ იყოს და ამტკიცებს, რომ იქ რაღაც ღმერთი და კაცია და ქალი. ნუ სისულელი. ეს არის კლანური დაპირისპირება, ოღონდ კორუფციაში რო ადანაშაულებენ ბურჭულაძეს, მე ხა ვერ დავიწყებ მტკიცებას, ის არის კორუმპირებული თუ არა, არ ვიცი ნამდვილად, მაგრამ მთლიანად მთელი სისტემა, რომელიც შექმნა ივანიშვილმა, თავის ბურჭულაძიან, ღარიბაშვილიან, კობახიძიან, ყველაფრიანა ეს მთლიანად არის კორუმპირებული და წარმოუდგენელია, ვინც არ უნდა იყო ამ სისტემაში, იყო და არ იყო კორუმპირებული. ანუ ყველა კორუმპირებულია, ვინც ამ სისტემაში. ლევან ხაბეიშვილის იგივე ჯუანშერ ბურჭულაძის დაბადების თემა კიდევ კარგ ხანს იქნება შეფასების საგანი, თუმცა მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით, რომ ჩვენი სტუმარი ხართ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც გადავალოთ თვალი და მათ შორის შევაფასოთ თუნდაც ის განცხადებები, რომელიც საქართველოს საკითხზე მომისმინეთ გუშინ ჰელსინკის კომისიის ხდომაზე, მათ შორის განსაკუთრებით სხვა შორის მაინტერესებს რა ხდება მეგობარ აქტთან მიმართებაში, იმიტომ რომ აი დემოკრატი კონგრესმენის სტივ კოენის გუშინდელი განცხადება ნამდვილად არ ქმნის იმოლოდინის საფუძველს, რომ მეგობარ აქტს სენატში რაღაცა კარგი პერსპექტივები შეიძლება ჰქონდეს. პირიქით კონგრესმენი ფიქრობს, რომ სენატი მეგობარ აქტს სავარაუდოდ არ მიიღებს, ვინაიდან ამ კანონპროექტის ჩაკვლა ერთმა ადამიანმა შეძლო. აი რა მოხდა და რა შეიცვალა ეს რომ გვითხრათ და აუხსნათ მაყურებლებსაც, აქამდე გვესმოდა მთელი ამ თვეების განმავლობაში, რომ ამ კვირაში თუ არა იმ კვირაში, ამ თვეში თუ არა იმ თვეში სენატი მიიღებდა კანონპროექტს, რომელიც ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულ პირებს სერიოზულ სანქციებს, ესე ვთქვათ, უწესებდა და ახლა ვიგებთ, რომ შესაძლოა, ასე ვთქვათ, ჩავარდეს ეს კანონპროექტი სენატში. რა არის მოკლედ სიმართლე ამ ამბის გარშემო? გეტყვით, სიმართლე არის ის, რომ კანონპროექტი აუცილებლად გავა, კანონპროექტს აქვს ორპარტიული მხარდაჭერა, ძალიან მაღალი ხარისხით და ამაზე იყო საუბარი მოსმენაზე, მეტიც ასეთი მაღალი მხარდაჭერა ორივე პარტიისგან, როგორც რესპუბლიკელები და დემოკრატები არიან, სხვა მსგავს კანონპროექტებს არ აქვთ. რა მოხდა? მოკლედ, ცოტა გრძელი ისტორიაა, მაშინ და გეტყვით, რომ სენატში კანონების მიღების ორი გზა არსებობს. ერთი არის მოკლე გზა, როდესაც კანონპროექტს როცა არავინ ეწინააღმდეგება, მაშინ იმ კანონპროექტს ნებისმიერ სხვა კანონპროექტს მიაბავენ და იმასთან ერთად მიიღებენ. შეიძლება ეს ერთ კვირაში მოხდეს და შეიძლება ერთ თვეში. ოღონდ თუ ვინმე ეწინააღმდეგება და ამ შემთხვევაში აი ლაპარაკი იყო, რომ ერთმა რესპუბლიკელი სენატორი მარკოენ მალინი, ხო, რომელზეც მთელი ამ თვეების განმავლობაში ესმოდა განცხადებები, რომ ხელს უშლიდა მეგობარი აქტის მიღებას. მალინმა დაბლოკა მეგობარი აქტის სწრაფად მიღება. ანუ განხილვის გარეშე მიღება. განხილვის გარეშე იღებენ, ხო, როგორც გითხარით, ისეთ კანონებს, რომელზეც არავინ არ დაობს, საერთოდ. შესაბამისად, ანუ ამ იმიდან სწრაფი იმიდან ამოვარდა ეს კანონი და გადავიდა ჩვეულებრივ. გზა გამოირიცხა, დარჩა მეორე გზა? ხო, მეორე გზა, რა თქმა უნდა. ანუ არის როგორც ჩვეულებრივ კანონებს იღებენ, ანუ ეს არის რიგი, აქ ბევრი კანონია, სენატი ამერიკის, ანუ ეს ძალიან დაკავებული ორგანოა და შესაბამისად, ნუ რიგში მოუწევს ახლა მეგობარ აქტს ჩადგომა, ის გაივლის შესაბამისად მოსმენებს ყველაფერს როგორც იქნება და საბოლოო ჯამში პლენარულ სხდომაზე უკრიან კენჭს და მიიღებენ. ისე საერთოდ თვითონ ამ სენატორზეც რა ვიცით და რითი ხსნით იმას, რომ ეს ადამიანი აღმოჩნდა კანონპროექტის საწინააღმდეგო პლანზე, როდესაც ამ დოკუმენტს მეგობარ აქტს შეიძლება ითქვას, რომ ბევრი მხარდაჭერა ყავს. მაგრამ ანუ აქ თავარი რა არის, რა უნდა იცოდეს ტელემაყურებელმა თუ მსმენელმა აქ ამ შემთხვევაში, რომ კანონპროექტი მეგობარი აქტის უმრავლესობა აქვს, როდესაც დრო დადგება და ის გაივლის ამ პროცედურებს და საბოლოო ჯამში კენჭისყრაზე დადგება, მას მიიღებენ, იმიტომ რომ უმრავლესობა არსებობს, 1, 2, 5, 10 ადამიანი ვერ დაბლოკავს, მაგრამ აი ამ fast track ინგლისურად რაც ქვია, სწრაფი მიღების ამბავი სხვა კანონთან მიერთების საშუალებით შეიზღუდა, იმიტომ რომ სენატორმა მალინმა ეს ყველაფერი გააჩერა. ანუ ვინ არის ეს ადამიანი და რა ინტერესი შეიძლება ქონდეს, ხო? მოგეთ ეს კაცი ქართულ სინამდვილეში მეტნაკლებად ჩახედულია, ეს არის სხვათა შორის ადამიანი, რომელიც ლობირებდა საქართველოში
ფრონტერას საქმეს, თუ იცით ეს კომპანია, რომელიც საქართველოში გაზისა და ნავთობის მოპოვება ბით იყო დაკავებული და შემდეგ ასე ვთქვათ ერთგვარი პრობლემები ჰქონდა ივანიშვილის ხელისუფლებასთან რაღაც პერიოდის განმავლობაში და თუ მაშინ თუ გახსოვთ მაშინ დიდი ამბავი რო აწყდა სენატში, კონგრესში, აი ამ ყველაფერზე რო აი ჩაგრავენ ეს სწორედ ასე ვთქვათ ფრონტერას ლობირების საშუალებით იყო, მან მოძებნა ეს ადამიანები, რომლებიც შემდეგ მათმა ხელმძღვანელობამ რომლებიც შემდეგ მათ ეხმარებოდნენ და მათ საშუალებით ლობირებდნენ, მაგრამ დღეს უკვე ფრონტერასა და ქართული ოცნების ურთიერთობები სხვანაირია, ანუ ფრონტერა გადაბარგდა ქართული ოცნების ასე ვთქვათ კალათაში, ბიზნეს კალათაში და შესაბამისად ახლა მისი კავშირებით და მისი ფული ვისი გადახდილი არ ვიცი, ამერიკაში ლობირება ლეგალური ამბავია იცით ალბათ და შესაბამისად ეს ივანიშვილი იქნება პირადად თუ სხვა კომპანიების საშუალებით ისინი ცდილობენ ლობირებას და სწორედ აი ეს საკითხია ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული სენატორი ცდილობს რომ შეასრულოს აი ამ ლობის დავალება და გაჭედოს კანონპროექტი, რაც წარმატებით გააკეთა. ბატონ გიორგი, რაც შეეხება საქართველოს შექმნილ ვითარებას და ამ ვითარების შეფასებას, ანუ იმ განცხადებებს, რომელიც გუშინ მოვისმინეთ ჰელსინკის კომისიის ხდომაზე, ამერიკელმა პარტნიორებმა ჩვენი ქვეყნის შესახებ კიდევ ერთხელ იმსჯელეს და კიდევ ერთხელ მივიდნენ დასკვნამდე, რომ საქართველოს ხელისუფლება დაადგა ავტორიტარიზმისკენ. გზას უარყოფითად შეფასდა ბოლო პერიოდის მოცემულობა, როდესაც საქართველოს ჩინეთთან და ამერიკის სხვა მეტოქეებთან ურთიერთობების გაღრმავების დინამიკა აქვს და აქ ალბათ ირანიც უნდა ვიგულისხმოთ, არ ვიცი და მოკლედ ითქვა, რომ დღევანდელი საქართველოს რეგიონში ამერიკის ინტერესებს სერიოზულ საფრთხეს უქმნის. აი როგორ ფიქრობთ, რამდენად ძვირად შეიძლება დაუჯდეს, ასე ვთქვათ, ქართულ ოცნებას ერთგვარი ბმა ჩინეთთან და გარკვეულწილად ურთიერთობების დათბობის დინამიკაც ირანთან. მე მგონია რომ ძვირად დაუჯდება, რა თქმა უნდა ეს ისე სწრაფად ვერ ხდება როგორც ჩვენ გვინდა და ჩვენ რატო გვინდა რომ ქართულ ოცნებას და ივანიშვილს ეს ყველაფერი ძვირად დაუჯდეს, რომ სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ საქართველოს გამოგლიჯა დასავლურ სამყაროს ჩვენ აი ამ სხვადასხვის მოსმენის სათაურიც ძალიან საინტერესო იყო, ხო? რომ პარტნიორობიდან პრობლემამდე და მოწინააღმდეგის ბანაკამდე. ხო, სინამდვილეში ანუ რაქნა ივანიშვილმა საქართველოს რომელიც იყო შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი კავკასიაში, მთავარი მეგობარი, ევროკავშირთან ასოცირებული და შემდეგ უკვე კანდიდატის სტატუსით მქონე ქვეყანა, რაღაცა ლიდერი კავკასიაში, დასავლური და დემოკრატიული სამყაროს პოტენციური ნაწილი, აი ამ სივრციდან ამოგლიჯა და დღეს საქართველოს არის რუსეთის, ირანის, ჩინეთის და ჩრდილო კორეის პარტნიორი სამწუხაროდ. ხო, ივანიშვილის ქვემოთ. შესაბამისად, სწორედ ამაზე არის აქ ლაპარაკი, რომ საქართველოს რატომ უქმნისო ამერიკის ინტერესებს საფრთხეს, იმიტომ რომ ის ადგა და გადაბარგდა ბოროტების ღერძი, სადაც არის, ხო, ჩინეთი, რუსეთი, ირანი, აი ამ ბოროტების ღერძს მიაბა ივანიშვილი. ჩინეთთან ურთიერთობებს რაც შეეხება, ასეთი პასუხი ჰქონდა დღეს ირაკლი კობახიძეს პრეზიდენტ ტრამპის პოზიცია, რომ მან უნდა გააღრმავოს ურთიერთობები ჩინეთთან. როცა ამ ფონზე Deep State-ის აგენტები უარყოფითად მოიხსენიებენ ქართულ-ჩინურ ურთიერთობებს, ეს არის ძალიან დიდი სპეკულაცია, როგორც თქვი, დღეს გააკეთა ამის შესახებ განცხადება ირაკლი კობახიძეს. მე სერიოზულად ამაზე კომენტარი არ მინდა თქვენი აი ესეთი განწყობის მიუხედავად, ერთი კითხვა მაინც დავსვათ, აი თუ კი ამერიკა აპირებს ჩინეთთან ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას, რატომ უნდა იყოს ეს პრობლემა საქართველოსთვის? არა, გაღრმავება ეს კობახიძე მოიგონა რაღაცა. ხო, ანუ არაფერს არაპირებს, ანუ თუ მართლა კობახიძე რამეს უყურებს ან კითხულობს ან რაღაცა სერიოზულად არის ჩართული ამ რაღაცაში, წესით უნდა იყოს საკუთარ თავს პრემიერ-მინისტრს ეძახის. სინამდვილეში რაც ხდება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და განსაკუთრებით ტრამპი ჩინეთს აღიქვავს ყველაზე დიდ მოწინააღმდეგედ მსოფლიოში. და ჩინეთის გარშემო დაალაგებული ქვეყნები, როგორიც არის რუსეთი ამ შემთხვევაში, ირანი და სხვათა შორის ინდოეთზეც იყო ლაპარაკი. ხო, რაღაც პერიოდის განმავლობაში ეხლა შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტი რო იყო ჩინეთში და იქ პრემიერ-მინისტრი მოდი რო, ასე ვთქვათ, პუტინთან და პრეზიდენტ სისთან ერთად იდგა. იმაზე პრეზიდენტ ტრამპმა რა თქვა?
რომ რა კარგიაო? თუ თქვა რომ ჩვენო ინდოეთი და რუსეთი დავკარგეთ და ჩინეთს მივეცითო და ის რა ქვია ისე რაც უნდა თისქნანო, მაგრამ ამაზე რეაგირება გვექნებაო. ანუ ყობახიძე ცდილობს რომ თავისი, მოდი ასე ვთქვათ, პროპაგანდით twin გამორეცხილი მხარდამჭერები დააბოლოს, მაგრამ ეგრე ხო არ არის რა სინამდვილეში და სინამდვილეში სწორედ ესეა, რასაც მე ვამბობ, რომ რატო გაიმართა საერთოდ ეს შეხვედრა ჰელსინკის კომისიაში და რა ანუ ორპარტიული, ანუ კონგრესმენები და სენატორები იქ იყვნენ რესპუბლიკელებიც და დემოკრატებიც და ორივემ თქვა, რომ საქართველოს ამ შემთხვევაში გადაბარგდა მოწინააღმდეგეთა ბანაკში და ხო საფრთხეს უქმნის ამერიკის ინტერესებს და ჩინეთთან და რუსეთთან და ირანთან, ასე ვთქვათ, ახლო პარტნიორობა არის პრობლემა, ხო? და შესაბამისად, იმიტომაც ზუსტად რომ ამერიკის შეერთებული შტატები აი ამ ასე ვთქვათ, ცენტრს განიხილავს როგორც მთავარ მოწინააღმდეგეს. ეხლა რუსეთს რაც შეეხება. რუსეთის გარშემოც საკმაოდ ისე იღრუბლება ცუდად განსაკუთრებით ტრამპის გადმოსახედიდან ორი მიზეზის გამო. ერთი რომ პუტინი იქცევა თავხედურად ტრამპთან მიმართებაში, მიუხედავად იმისა, რომ ის ახლა სიტყვებთან საკმაოდ ფრთხილია და ცდილობს, რომ არ დაძაბოს ვითარება, მაგრამ ნაბიჯები, რასაც ის უკრაინაში აკეთებს, ეს უკვე სერიოზულად აღიზიანებს ტრამპს, იმიტომ რომ მისადმი უპატივცემულობა იკვეთება აქ და მეორე ჩინეთისა და რუსეთის ერთმანეთზე გადაბმა, ხო, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის პრობლემაა. შესაბამისად, საქართველოს, რუსეთზე და ჩინეთზე მიბმული საქართველოს იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ერთგვარი დარტყმის ობიექტი, იქიდან გამომდინარე, რომ ამერიკის მტრებთან შეკრული გამოდის, ხო? და კი, ივანიშვილი იმიტომ არის, რომ ცდილობს, რომ ფული გადაიხადოს, როგორმე გააჩეროს ეს კანონი, როგორმე ტრამპთან რომ ამ კვირაში ერთხელ რაღაც სულელურ წერილებს რო უგზავნიან აქედან, ეს ხო შემთხვევით არ ხდება, ხო? ეს არის ცდილობა, რომ იქნება როგორღაც ტრამპთან რაღაცა დავალაგოთ, მაგრამ სინამდვილეში ხო არაფერი არ ლაგდება და ამიტომ არის კი საფუძვლიანად ეშინია ივანიშვილს იმის, რომ საბოლოო ჯამში ამერიკა გააიგივებს მას მის მტრებთან, ჩინეთთან და რუსეთთან და შემდეგ ისე მოექცევა, როგორც მათ ექცევა. და ეს ასე მოხდება. უბრალოდ ზუსტად როდის იქნება ძნელი სათქმელია, მაგრამ დროის საკითხია. მადლობა სტუმრობისთვის, იმისთვის რომ დაგვითმეთ დრო, დაგემშვიდობებით გიორგი რუხაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. თავისუფალი სტუდია დღეს ამით ასრულებს მუშაობას. ერთმანეთს ამ სტუდიაში მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით. მშვიდობიან ღამის გასვით.